დილა მშვიდობისა ყველას აქტიური და სტუმრიანი 22 ოქტომბერი დგას დედაქალაქში სრულად ფორუმი იხსნება თბილისის აბრეშუმის ფორუმი იხსნება დღეს ბევრი საქმიანი ადამიანი იქნება რუსთაველის გამზირზე საქართველოს და მის ქალაქებს ბევრ საერთაშორისო ფორუმებს და სტუმრებს უსურვებ არ ჩვენ მოგაკლებთ ყურადღებას საქმიანი დილა იქოქება ასევე TV პირველზე რომელსაც BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ ჯამში საუბარია ფორუმზე და ჩვენი მედია ჯგუფები უკვე თბილისის ოპერის თეატრის და სასტუმრო ბიუთმორის ასევე რედისონის მიმდებარე ტერიტორიისკენ მიემართებიან, სადაც რამდენიმე წუთში თბილისის აბრეშუმის ფორუმი გაიხსნება საინტერესო პანელებით, ძალიან საინტერესო ამბებით, მოდერატორებით და მონაწილეებით. დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარტვილის კანიონის განვითარების პროექტი კი ევროპის საბჭოს ევროპის ლანდშაფტების კონვენციის ფარგლებში ჩატარებული კონკურსის გამარჯვებულია. დაჯილდოების ცერემონია 2020 წელს ევროპის საბჭოს ლანდშაფტების ფორუმის ფარგლებში გაიმართება. პირველი უწყვეტი მარშრუტი ბაქო-თბილისი-ყარსი დერეფნის გავლით 42 კონტეინერს მატარებელი ჩინეთის ქალაქ სიანიდან ევროპამდე ჩეხეთის რესპუბლიკის დედაქალაქ პრაღამდე გადაიტანს. სულ მალე დეტალებს მეც გეტყვით რამდენიმე წუთში. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია მარნეულში წყალარინების გამწვენდი ნაგებობების პროექტირება მშენებლობას იწყებს. ნაგებობას გამარჯვებული კონტრაქტორი კომპანია ტოშიბა და ინსი ააშენებს. ინსი ვიცოდი, ტოშიბაც გამიგია, მაგრამ აი ტოშიბა და ინსი ერთად მოვიკითხავთ როგორი ამბავია ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს თორშტები 25 მილიონ 300,000 ლარით. გახარია იყო გუშინ საკმაოდ აქტიური ბიზნესმენებს ხვდებოდა, ჰქონდა სხვა საქმიანი და პირადი შეხვედრებით, შემდგომ კვლავ მოუწია ბევრი საუბარი წერილზე და მის სიხარულზე. ბიზნესთან შეხვედრის შემდეგ აღნიშნა, რომ პრიორიტეტები საკმაოდ რთული დასალაგებელია. თუმცა ჩვენ ამას გავაკეთებთ პირველ რიგში ბიზნესთან მჭიდრო ურთიერთობით, ისევე როგორც ამაზე საუბარი გვექნება პროფკავშირებთან. ეს მისი ნათქვამია, გახარიამ ალბათ სხვა საქმეებთან ერთად ალბათ კი არა გუშინ ასევე ყატარის ტრანსპორტის მინისტრის მიიღო ჯასიმ საიფ აჰმედ ალ სულაიათი. ესე მიმართავენ ერთ-ერთ სტუმარს, რომელიც ფორუმის ფარგლებშია ჩამოსული. ფადიასლისთან შეხვედრას ცალკე აპირებს, ასე დააკომენტარა მისი არ ყოფნა შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრმა. განსაკუთრებული ადამიანი რახან არის, ცალკე უნდა შევხვდეო. ამასობაში ICC-ის ეროვნული კომიტეტის თავმჯდომარე BMG-სთან საუბარში ამბობს, რომ პარიზის სასამართლოსა და საქართველოს მთავრობას შორის აღნიშნულ საკითხზე თანამშრომლობა მიმდინარეობს, თუმცა ის არ ვარაუდობს, ანუ ფადიასლი არ ვარაუდობს, რომ ეს ყველაფერი მოხდება 2020 წელს, რომ საზოგადოება 2020 წელს არბიტრაჟო სასამართლოს გახსნას იხილავს. 19 ოქტომბერს ვაშინგტონში საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის წლიური შეხვედრების ფარგლებში საერთაშორისო ავტორიტეტული ფინანსური გამოცემის Global Finance-ის მიერ გამოვლენილი საუკეთესო ცენტრალური ბანკირების დაჯილდოების 26-ე ცერემონია გაიმართა. 2018 წლის მსგავსად Global Finance-მა საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს უკვე ზედიზედ მეორე ცენტრალური ბანკების საუკეთესო მმართველთა ჯილდო გადასცა, სწორედ მეორეჯერ დასახელდა კოპა გვენეტაძე, როგორც ამ ჯილდოს მფლობელი. ბოლო ემისიის დაფარვიდან რამდენიმე თვეში კი ნიკორა ლარის ობლიგაციებს უშვებს 30 მილიონ ლარამდე განთავსებაზე. ეს განცხადება დიდი ალბათობით დღესვე გაკეთდება და ცხადია განთავსების აგენტი ამ შემთხვევაში უკვე TBC კაპიტალია. თელეანივერის აქციონერმა 85%-ის მფლობელმა საქართველოს კაპიტალმა კომპანიის რეორგანიზაციაზე მიიღო გადაწყვეტილება. კომპანია ორ ნაწილად გაიყოფა, ერთმანეთისგან გამოიყოფა ღვინის წარმოება, რეალიზაცია, ლუდის წარმოება, ყავის რეალიზაცია და სადისტრიბუციო საქმიანობა. ესეთი ამბავია. ამასობაში კი როგორც იქნა სემექს ახალი თავმჯდომარე ყავს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია. მომდევნო 3 წლის განმავლობაში სწორედ დავით ნარმანიას ხელმძღვანელობით იქნება წარმოდგენილი. როგორც იქნა დააყენეს საშველი, ნარმანია დღეს თავის შედარებით ახალ ამპლუაში უკვე საქმიანი დილის სტუმარი იქნება დაახლოებით 10 საათისკენ. ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ საქმიანი დილის 22 ოქტომბრის
გადაცემა ძალიან ბევრი ამბები გვაქვს, როგორც დავაანონსე კიდე ძირითადად ეს ყველაფერი დღეს მაინც რუსთაველის გამზირიდან იტრიალებს, სადაც თბილისის აბრეშუმის ფორუმი ტარდება. ჩართვები სულ მალე დაიწყება დაახლოებით 9 საათში და მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება. დღევანდელ დღეს ეხება და ცხადია 23 ოქტომბერსაც, როგორც არის დაანონსებული აღნიშნული ფორუმი. ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი გვეყოლება, სპიკერი, ფაქტიურად BMG-ს რეპორტერთა გუნდის უდიდესი ნაწილი სწორედ რუსთაველის გამზირზე არის განლაგებული. მანამდე რამდენიმე საინტერესო ამბავი და ინფორმაცია მინდა შემოგთავაზოთ, რომელიც გუშინს მერე დავაგროვეთ. ინტერბრენდმა არის ასეთი გავლენიანი სააგენტო, მან გამოაქვეყნა ყოველწლიური რეიტინგი უმსხვილესი გლობალური ბრენდებისა და ინტერბრენდი ამას თითქმის ბოლო 20 წელიწადია აკეთებს. და მისი გათვლებით და დათვლებით Apple პიროლობას ართმობს, ყველაზე ძირად ღირებული სტივ ჯობსის ნაშიერია და მისი ღირებულება 234 მილიარდ დოლარს შეადგენს. რუსული კომპანიებისთვის სიაში ადგილი არ აღმოჩნდა, თუმცა პირველი სამეული უცვლელია, Google მეორე ადგილზეა 168 მილიარდი დოლარით და მესამეზე Amazon 125 მილიარდით, ჩემო ბატონო. საერთოდ არა მხოლოდ სამეული, პირველი ხუთეული პლანეტის გლობალური ბრენდების ამერიკული კომპანიებისგან შედგება და ამ ხუთეულს Microsoft-ი 108 მილიარდით და Coca-Cola 63 მილიარდი დოლარით კრავენ. სწორედ ასეა წარმოდგენილი საუკეთესო გლობალური ბრენდების რეიტინგი. სხვათა შორის ყველაზე მზარდი ბრენდების სიაში მოხვდა Amazon-იც. ეს ზრდა, მისი ზრდა 24% შეადგენს და ის აქ მხოლოდ Mastercard-ს უთმობს პირველობას. 2019 წელს არნახული ზრდა ბრენდებში აჩვენა Gucci-მ, Starbucks-მა და Adobe-მა 23% და 20%, მოკლედ ზრდა ამ კუთხით არის. ჩემს კოლეგებს დაინტერესებთ ეს ამბავი, რომ მიმდინარე წელს ყველაზე დინამიური ზრდა სწორედ ინტერნეტით მედია კონტენტის წარმოება და გავრცელება გახდათ, ხო და სწორედ ესენი არიან ამ სიის ლიდერები, ანუ Google და Amazon-ი და ვიდეოს წარმოებლების, მაგალითად Disney და Netflix-ი, რომელთა ბრენდები 10%-იან ზრდას აჩვენებენ. აი, სრულიად საპირისპირო სურათია კომპანიებზე, რომლებიც მხოლოდ ტექნოლოგიებით არიან დაკავებულნი და მათი ბრენდების ფასი შედარებით კლებად რეჟიმშია. მაგალითად, Zuckerberg-ის Facebook-ი 10-ულიდან გავარდა, მე-14 ადგილზეა. 2 წლის წინ ყველაზე პოპულარული სოციალური ლიდერი იყო ზრდის მიხედვით. თუმცა ბოლო 2 წელიწადია, როგორც გითხარით, Facebook-ს, IBM-ს და Intel-ს უარყოფითი მაჩვენებლები და ინდიკაცია აქვს. სხვათა შორის ცნობილი ფაქტია, ეხლა რეკლამისკენ რო გადავინაცვლოთ, რომ Coca-Cola ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მხარჯველია რეკლამისა მსოფლიოში და მისი ბიუჯეტი ყოველწლიური არც მეტი არც ნაკლები აღემატება მაგალითად Apple-ის და Microsoft-ის ბიუჯეტებს, მათ მიერ დახარჯულ თანხებს მედიაში ერთად აღებული. და რახან ისე სასიამოვნო ჯგურტულებთ და საქმიანად ვჭორავთ დილიდან, მოდი იმასაც გეტყვით და იმედია ეს ამბავი ბოლო რაც მე ვიცი ეს ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში იქამდე არ შეცვლა, რომ ყველაზე ძვირად ღირებული რეკლამა მაინც კომპანია Chanel-ის გადაღებულია დღემდე. და ეს ვიდეო ფოტო გადაღებები და ჯამში მთელი პროდუქცია Chanel-ისა კომპანიას დაუჯდა 33 მილიონი დოლარი, საიდანაც 3 მილიონი მისმა მთავარმა შესრულებელმა და შეუდარებელმა ნიკოლ კიდმანმა მიიღო. 33 მილიონი დოლარი. კარგი. პლატფორმ კომპანიებს ჯერ ვერ ვქაჩავთ, ამის დროც მოვა, მაგრამ ფორუმი სტაბილურად იმართება 2 წელიწადში ერთხელ და თბილისის აბრეშუმის ფორუმი სწორედ აბრეშუმის გზის ფორუმი სწორედ დღეს დაიქოქება, რიგით მესამე აბრეშუმის გზის ფორუმს სტაბილურად და ტრადიციულად მიზნად ისახავს სადისკუსიო პლატფორმის შექმნა, სადაც აბრეშუმის გზის ინიციატივის ქვეყნების საერთაშორისო ორგანიზაციებისა და კერძო სექტორის წარმომადგენლები განიხილავენ ერთმანეთთან თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებს. წელს აბრეშუმის გზის ფორუმი 60-მდე სხვადასხვა ქვეყნის 2000-მდე მონაწილეს, გნებავ დელეგატს უმასპინძლებს, რომელთაც საშუალება ექნებათ განიხილონ ისეთი საკითხები, როგორიც არის გლობალური ეკონომიკის მიღწევები, ხელოვნური ინტელექტის მზარდი როლი, ტრანსპორტი, ვაჭრობა, ენერგია
ენერგეტიკა, საინვესტიციო შესაძლებლობები. მე მინდა გითხრათ, რომ შტამბეჭდავია მოდერატორთა სია, ძალიან შტამბეჭდავია, რომელთა ჩამოყვანა საქართველოში არის სუპერ მნიშვნელოვანი და აი ამ ფორუმის ჩატარება მე პირადად ძალიან მახარებს, მიუხედავად იმისა, რომ არსებული ვითარებიდან გამომდინარე თუ ისეთ ზოგადად ვისურვებდი უფრო მნიშვნელოვანი კომპანიების და ინვესტორების დასწრებას და იმედია ყველანი ერთად ჩვენ ამას უახლოეს მომავალში მოვახერხებთ და სულ უფრო მეტი ბიზნეს ფორუმები და ესეთი პლატფორმები ჩატარდება. სხვა შორის 10 საათზე დღეს ამ ფორუმის ფარგლებში იქნება ოფიციალური გახსნის ტრანსლაცია, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახსნის და BMG ამას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ ზუსტად 10 საათზე, ასე რომ დაგველოდეთ. მანამდე ანაკლია, ისევ ანაკლია, მოკლედ ანაკლია ან არა, ეს უკვე კაცმა არ იცის, მოკლედ ესეთი სიახლეა, რომ ანაკლიის განვითარების კონსორციუმის 4%-იანი წილის მფლობელი ჰოლანდიური კომპანია OneWorld გახდა, რის სანაცვლოდაც მათ პროექტში $5 მილიონი ჩადეს. თარომამ ანაკლიის განვითარების კონსორციუმს OneWorld-ისთვის აქციების მიყიდვის ნებართვა დაუდასტურა და გასულ წელს ანაკლიის სპორტის ფსკერის დაღრმავების სამუშაოები სწორედ ამ კომპანიამ შეასრულა. მთავრობა პროექტში კიდევ ერთი ინვესტორის შესვლის საკითხს სწავლობს. ეს ყაზახურ-ჰონკონგური კომპანია მერიდიანია. საკმაოდ მდიდარი და შეძლებული ყაზახებისგან შემდგარი საერთაშორისო ჯგუფი, რომელმაც იდეაში კონტი ჯგუფი უნდა ჩაანაცვლოს. სამთავრობო საბჭო საბოლოო გადაწყვეტილებას ამ კომპანიასთან დაკავშირებით ჩვენი ინფორმაციით 29 ოქტომბრამდე მიიღებს. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ცნობით კიდევ ერთი მსხვილი ამერიკული ფონდია დაინტერესებული პროექტით, თუმცა მთავრობა ამას კატეგორიულად უარყოფს და ამას ჟურნალისტ ირაკლი ტაბლიაშვილთან ინტერვიუში სწორედ ვიცე-პრემიერი მაია ცკიტიშვილი აცხადებს. გუშინ ძალიან ბევრი ვისაუბრე ანაკლიაზე და ვერ მოვასწარი თქვენთვის კიდევ ერთი მასალის ჩვენება, რომელიც სურს დღეს გაგიზიაროთ. თქვენ კადრში ახლა ხედავთ ჰოლანდიის მეფეს და დედოფალს, რომლებიც წინა კვირაში ინდოეთში იმყოფებოდნენ და იმედია ხვდებით, რომ ეს ფეხზე მდგომი წყვილია, რომლებიც მიესალმებიან როტერდამის პორტის ხელმძღვანელის რენე ვან დერ პლასის მემორანდუმის გაფორმებას, ანუ როტერდამის პორტს და ინდოეთის გუჯარათის სახელმწიფო საზღვაო კომპანიას შორის მემორანდუმის გაფორმებას, რომელიც სხვადასხვა აქტივებზე და მათ შორის საზღვაო აკადემიის დაარსებასაც მოიცავს. ეს ფოტო უბრალოდ მინდოდა საილუსტრაციოდ მეჩვენებინა თუ როგორ ხდება, ანუ როგორ უმაგრებს ზურგს, როგორ უდგას გვერდში, როგორ ხდება ხარში ამოდგომა ქვეყნის პირველი პირებისა, თუნდაც მონარქების მხრიდან, ბიზნესებისა, რომლებიც ეროვნულ ინტერესებს წარმოადგენენ. იმედია ეს დაგვაფიქრებს, დაგვაინტერესებს და ეს თემაც, ასე ვთქვათ, უბრალოდ ესე საილუსტრაციოდ წარმოგიდგინეთ. კარგი, კიდევ სხვა რა გითხრათ, ამბავია, რომ თბილისში ტრანსკასპიური საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტის განვითარების საკითხებზე სამუშაო ჯგუფის მორიგი შეხვედრაც გაიმართა. რკინიგზა სახელმწიფო კომპანია საქართველოს რკინიგზა გვაუწყებს, რომ შეხვედრის ფარგლებში მიიღეს გადაწყვეტილება საკონტეინერო ტერმინალის TASC-ია საუბარი უკრაინიდან და ბაქო გოვსანის საერთაშორისო სავაჭრო საზღვაო პორტის, ასე ვთქვათ, აზერბაიჯანია ასოციაციაში, ანუ TM-ში გაწევრიანების შესახებ და ასევე ამ ღონისძიების ფარგლებში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მოეწერა ხელი შავ ზღვაზე პორტ კონსტანცადან ბათუმის პორტამდე საპარტნიორო საკონტეინერო გემის დანიშვნას და რეგულარული მიმოსვლის შეთანხმებას. ხდომაზე შეთანხმდნენ მათ შორის აზერბაიჯანისა და ყაზახეთის პორტებს შორის ინფორმაციას ავტომატიზირებულად გაცვლის შესახებ, რაც შუადერეფანში გადაზიდვების საერთო ეფექტურობის გაზრდის და საკონტეინერო გადაზიდვებს შეუწყობს ხელს. სხვადასხვა ქვეყნის ექსპერტებისგან შემდგარმა სამუშაო ჯგუფმა სწორედ TM-ის მარშრუტის 2020-ის სატარიფო პოლიტიკაზეც იმსჯელეს. თბილისში გამართულ შეხვედრაში, რაც ყველაზე კარგია, აზერბაიჯანის, ყაზახეთის, უკრაინის, პოლონეთის, თურქეთის საქართველოს სარკინიგზო ადმინისტრაციების, პორტების და ლოგისტიკური კომპანიების 60-ზე მეტი წარმომადგენელი იღებდა მონაწილეობას. მე მგონი ამოძრავდა რაღაცეები. აქაც კონტრაქტები, კონტაქტები, ურთიერთობები, სტატისტიკაც პოზიტიურია ბოლო პერიოდის, მოკლედ ნახოთ, ვაკვირდებით. პირველი უწყვეტი მარშრუტი ბაქო-თბილისი ყარსი დერეფნის გავლით ის 42 კონტეინერს მატარებელი სწორედ ჩინეთის ქალაქ სიანიდან ევროპამდე
ხათ ჩეხეთის დედაქალაქამდე, პრაღამდე გადაიტანს. ეს უკვე ოფიციალური ამბავია. ამას ადასტურებს აზერბაიჯანული მედიაც. ტრანსპორტი იქნება პირველი სატვირთო მატარებელი, რომელიც ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალით თურქეთის მარმარეის გვირაბით ევროპაში გაემგზავრება. მარშრუტის ტრანსპორტირებაზე პასუხისმგებელია ტრანსკასპიის საერთაშორისო სატრანსპორტო დერეფნის ასოციაცია. სტამბულში 5 ნოემბერს მატარებლის საზეიმო დახვედრა არის დაგეგმილი. მე მაინც შეგახსენებთ, რომ ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალი ოფიციალურად 2017 წლის 30 ოქტომბერს გაიხსნა. ცერემონიაში მონაწილეობა მაშინ აზერბაიჯანის და თურქეთის პრეზიდენტებმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა და ილჰამ ალიევმა მიიღეს. იმ დროისთვის საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა და თემაში ცხადია ჩართულები იყვნენ უზბეკეთის და ყაზახეთის პრემიერ-მინისტრები, ანუ აბდულა არიპოვი და ბაკიჯან საგინტაევი. ევროკავშირმა რკინიგზის გახსნა დადებითად შეაფასა და მას სატრანსპორტო კავშირების არც მეტი არც ნაკლები მთავარი ელემენტი უწოდა, რომელიც ევროკავშირს თურქეთთან, აზერბაიჯანთან, საქართველოსთან და ცენტრალურ აზიასთან აერთიანებს. ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის სიგრძესაც გეტყვით 826 კილომეტრს შეადგენს და საქართველოს ტერიტორიაზე მატარებელი 254 კილომეტრს გაივლის. კიდევ ერთი ამბავი, რომელსაც აუდიტის სამსახური აქვეყნებს, ბიუჯეტის მონიტორინგმა საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდის ხარჯების შესახებ გამოაქვეყნა ინფორმაცია. დოკუმენტის მიხედვით 2019 წლის პირველ სამ კვარტალში სარეზერვო ფონდიდან 36 მილიონ 612,000 ლარი არის დახარჯული, რაც გეგმით გათვალისწინებულზე გაცილებით ნაკლები არის. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში სარეზერვო ფონდის ხარჯები, როგორც აუდიტის სამსახური მიუთითებს, არის 62 მილიონი ლარი. ყველაზე მეტი თანხა მაინც არის დახარჯული 2016 წელს და მან 173 მილიონი შეადგინა და ხარჯების კატეგორიზაციის მიხედვით სარეზერვო ფონდიდან ფინანსები ენაწილდება იურიდიული, ფინანსური საკონსულტაციო, სარეკლამო მომსახურება და საზოგადოებრივი აზრის კვლევის ხარჯების დაფინანსება 22 მილიონ ლარზე მეტი. სხვა სპეციფიური ხარჯებია, ეს განსაკუთრებით საინტერესოა, 12 მილიონ 122,000, ინფრასტრუქტურული და სოციალური ტიპის დანახარჯები, თითქმის 9 მილიონი ლარი, ხარჯავი დაწესებულებების შეუფერხებელი ფუნქციონირების, საჯარო მომსახურების კვალიფიკაციის ამაღლებისა და მიმდინარე საჭიროებების დაფინანსება თითქმის 9 მილიონი ლარი, კულტურული, სპორტული, საერთაშორისო ტურიზმის ხელშეწყობა და სხვა მსგავსი ხარჯების დაფინანსება 5,5 მილიონი ლარი, საიდუმლო ხარჯებიც ასევე აი ამ ფარგლებში 5,5 მილიონ ლარში არის გაწერილი. ბიზნესთან კონსულტაციები აქტიურ ფაზაშია გადასული, რეალურად დარჩენილ 2 თვეში ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ბიზნეს კომფორტული პირობები შევუქმნათ. ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის, რომელიც მან 40-ზე მეტი ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტებთან გააკეთა. ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია უახლოეს პერიოდში, დაახლოებით 2-3 თვეში, ყველა ის საცობი დარგის და მიუხედავად სადაც იყო გაჩენილი, რომ ეს პრობლემები გადავწყვიტოთ იმისთვის, რომ ქართულმა ბიზნესმა უფრო მეტის ინვესტიცია მოახდინოს და ქართულმა ბიზნესმა უფრო მეტი სამუშაო ადგილი შექმნას. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ 20 წლის გეგმებზე და ვამბობთ, რომ დარჩენილ 2 თვეში ჩვენ მთავრობა ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ბიზნეს შევქმნათ კომფორტული პირობები იმისთვის, რომ მან უფრო თავდაჯერებულად იგრძნონ თავი, რომ ბიზნეს გარემო იყოს უფრო პროგნოზირებადი, რომ სახელმწიფო აპარატი იყოს უფრო მეგობრული ბიზნესისთვის, მიზანი მარტივია და გასაგები ყველასთვის. შრომის კოდექსი, ლარის კურსი, უკვე პრემიერ-მინისტრთან საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრიორიტეტული 2 თემა იყო, ეს რაც გაცხადებული იყო, საუბარი შედგა და ფაქტია, რომ გახარია, რომელიც ყველა შეხვედრის დროულად დასრულებას ლამობს, მთავრობის ხდომის ჩათვლით, გუშინ ჩვეულზე დიდხანს გაჩერდა ბიზნეს ასოციაციების ხელმძღვანელებთან, პრობლემური საკითხები პრემიერ-მინისტრთან დაგროვილი იყო ბევრი, გახარია მიმდინარე რეჟიმში კვლავ ძველ პასუხს აგზავნის, რომ ბიზნესთან კონსულტაციის გარეშე გადაწყვეტილებები არ მიიღება. ანალოგიური გაჟღერდა შრომის კოდექსში შესატან შესაძლო ცვლილებებზეც, რომლის ავტორიც პარლამენტარი დიმიტრი ცკიტიშვილია, სწორედ მასთან შედგება დღეს კიდევ ერთი სამუშაო შეხვედრა, რომელსაც მათ შორის ცხადია ჩვენი სტუმარიც დაესწრება.
ის საქართველოს ბიზნეს ასოციაციას წარმოადგენს, მისი იურიდიული ანალიტიკოსია, მე ყოველთვის მოხარული ვარ უმასპინძლო და გავიგო მისი აზრი სხვადასხვა თემებზე. მიკა რანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული ანალიტიკოსი დილიდან საქმიან დილაში. დიდი მადლობა. მადლობა მოგზანებისთვის. რა სიზღვრება დღევანდელი შეხვედრა? ეს თემა მინდა ამოვწურო, რის გამოც ბრძანდებით აქ, რომ მე ჩქარობთ მასზე დასწრებას. დღევანდელი შეხვედრა თავიდან ბოლომდე ეძღვნება შრომის კოდექსს. არა ცვლილებებს, ბატონიკა, არამედ მთელ შეხედულებებს თუ კონკრეტულად იმ პაკეტს ცვლილებების არაც ცვლილებების პაკეტს. უნებრივია და პაკეტის ერთ ნაწილს, იმიტომ ეს შეხვედრა არ იქნება ერთი და ერთადერთი. ამ შეხვედრას მოყვება კიდე მე რამდენად საქმის ქვეშ 3-4 დამატებით შეხვედრა. მას თემატურად მიეძღვნება ამ პაკეტის გარკვეულ ნაწილებს. დღეს მაგალითად ნორმირებული სამუშაო და ზეგანაკუთვნილი სამუშაო დრო იქნება დღის წესრიგი ამ შეხვედრის, სადაც ვიმშელებთ და ვეცდებით ერთმანეთი დავაზმუნოთ რა არის სწორი არა იმისათვის ჩვენ რა გვინდა ყველამ კარგად ვიცით, იმიტომ რომ ყველა ამაში ერთიანები ვართ. როგორ მივიდეთ იქამდე, რაც გვინდა. ეს არის საბოლოო ჯამში უფრო ბედნიერი დასაქმებული, უფრო მაღალშემოსავლიანი დასაქმებული. უფრო კვალიფიციური დასაქმებული და ამ ყველაფერიდან გამომდინარე უფრო მდიდარი ბიზნესი. ბიზნესი უფრო ბედნიერი. ამ ცვლილებების იურიდიული სტატუსი რა არის? ის დარეგისტრირდა პარლამენტში უკვე როგორც ინიციატივა, თუნდაც პარლამენტარი ბატონი მწკიტიშვილისა, თუ სამუშაო ჯგუფისა რა მნიშვნელობა აქვს, ვისაც აქვს ამის ლეგიტიმაცია, თუ ეს უბრალოდ ისევ ჯერ კიდევ ვთქვათ იდეის დონეზეა და მხოლოდ განხილვები მიდის. ცვლილება არ არის ჯერ დარეგისტრირებული და ეს კარგია რომ დარეგისტრირებული არ არის, იმიტომ რომ მასში ჩვენი აზრით ხას კიდე ბევრი რამე არის, რის შეცვლაც შეიძლება და რაც უნდა შეიცვალოს. იმედი გვაქვს, რომ რეგისტრაციამდე, ცვლილების ოფიციალურ რეგისტრაციამდე სამის კანონპროექტად გადაიქცევა ეს ინიციატივა, სრულად იქნება შეიძლება არა გათვალისწინებული, მაგრამ მოსმენილი და გააზრებული ის არგუმენტები, რასაც ბიზნესი აპელირებს და რასაც ბიზნესი აყენებს დღის წესრიგში, იმიტომ რომ ჩვენი არგუმენტები არის ძალიან კონკრეტული და ეხება იმას, თუ როგორ მუშაობს ეს პროცესი, ხო? რას ითვალისწინებს იგივე დირექტივები, როგორც უფლებების კუთხით, ასევე დათქმების და გამონაკლისების კუთხით და რა დაგვიჯდება ეს ჩვენ ყველას, ხო? მესმის. მატერიალურ გამოხატულებაში, ან ფულში. ნიკა, ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელმა გუშინ თიზერად ანონსის სახით, ვიდრე პრემიერ-მინისტრ გახარიასთან დაიწყებოდა დახურული ტიპის შეხვედრა, ორი თემა გამოყო. ეს იყო სწორედ აღნიშნული ცვლილებები და ლარის კურსი. თუმცა ყველასთვის ცნობილია, რომ თავად სოსო ფაკაძეც და ბიზნეს ასოციაციის სხვა ხელმძღვანელებმა კიდევ ბევრი სხვა საკითხი დაისვა ადგილას. ფლობთ თუ არა რაიმე ტიპის ინფორმაციას და მთავარი თემა, რომელიც თქვენ არაერთ ეთერში იქნებოდა ეს BMG თუ სხვა გაგიჟღერებიათ, რაც ყველაზე მეტად მოჭარბებულ რეგულაციებს ეხება. იყო თუ არა ესეც საუბრის თემა, თითქმის ყველა კერა აღმოვაჩინეთ ლართან დაკავშირებით გაუფასურებისაო. ანუ ფაქტია, რომ აი დროიდან და ქრონომეტრაჟიდანაც გამომდინარე, რამდენი ხანი გაგრძელდა შეხვედრა, მათ მოუწიათ დეტალებში შესვლა. თუ შეიძლება აი ამ თემის ირგვლივ. რა თქმა უნდა. ზოგადად რეგულატორული პოლიტიკა იყო ამ შეხვედრაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, არა მხოლოდ შრომის კოდექსის ცვლილებებთან დაკავშირებით, მთლიანად რეგულაციებთან დაკავშირებით, იმ რეგულაციებთან, რომელიც მომსახურებს ჩვენ უკანასკნელ პერიოდის განმავლობაში ვიყავით და რომელიც შეიძლება კიდე გაგრძელდეს. ბიზნესის მთავარი წუხილი, ბიზნესის მთავარი სათხოვარი, ასე ვთქვათ, არის შემდეგი. აუცილებელია შეიქმნას რაღაც ფორმატი, ჩაარჩოს, სადაც ბიზნესს მიეცემა საშუალება პირველი წინასწარ იცოდეს რეგულაციებია, მოსალოდნელი და მეორე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გამოთქვას თავისი მოსაზრებები, თავისი არგუმენტები და გაუზიაროს გადაწყვეტილებების მიმღებებს იმ რისკების შესახებ ინფორმაცია, რაც ამა თუ იმ რეგულაციამ შეიძლება გამოიწვიოს. მაგრამ ეს არ არის საკმარის, ხო? ამას შეიძლება ფიდბექი, ანუ უკავშირი რატომ ვითვალისწინებთ ამა თუ იმ არგუმენტს ბიზნესის მხრიდან, ან თუ არ ვითვალისწინებთ, გასაგებია რომ არ ვითვალისწინებთ, მაგრამ ეს უნდა იყოს ძალიან კარგად ახსნილი და დასაბუთებული. დიახ, რა თქმა უნდა. არასაც რომ მქონდეს ფასი. ასაკვირველია და არას მათ შორის ფასი აქვს ციფრებში, ხო? მეტი არ ვფიქრობ. ნებისმიერ რეგულაციაში ჩვენ კარგად ვიცით, რომ თავისი ფასი აქვს მათ შორის ბიზნესისათვის, მათ შორის მოქალაქისათვის, დასაქმებულისათვის და სახელმწიფოსათვის, სახელმწიფო ბიუჯეტისათვის. ეს არის 2-2-4, მაგრამ სანამ რაღაცას ვაკეთებ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს ფასი. იქნებ თანახმოვართ ყველანი ერთად და ვთქვათ, მოდით ვიხდით ამას, მაგრამ ეს უნდა მივიღოთ. მაგრამ იქნებ ხედავთ, რომ ვერ ვიღებთ ამას, ხო? ძალიან ცნობილი ფაქტორია ეგრეთ წოდებული კობრის ეფექტი, ხო?
ინდოეთში кейსი, როდესაც კოლომბიანულმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა დაჭერილი კობრების სანაცვლოდ გადაეხადა ფული და შედეგად მიიღო ისო კი შემცირდა ეს პოპულაცია. მოსახლეობამ დაიწყო კობრების მოშენება და მიყიდვა, ანუ გამრავლდა უფრო ეს კობრები. მსგავსი რაღაცა არ მივიღო და სამწუხაროდ ამის პრეცედენტი გქონია ჩვენ მსგავსი, როდესაც მივიღია უკვე შედეგი. მე წარმატებას გისურვებ დღევანდელ შეხვედრაზე, გილით უკავშირით, ამასთან დაკავშირებით და იმედია ყველა ამ შემთხვევაში გაგრძელდება ნიკანანუაშვილის ის ნარატივი, რომ არ გვაკლია მავნებლები ტერარიუმში საიმისოთ, რომ კიდე დამატებით მოვაშინოთ, ეს უბრალოდ ჩემგან პატრა გაგრძელება იმ ძალიან კარგი кейსისა, რაც ნიკამ კოპრის ეფექტზე მოყვა. მადლობა ბიზნეს ასოციაციას საქმიანი დილის ეთერში მონაწილეობისთვის, წარმატებები ნიკანანუაშვილს დღევანდელ შეხვედრაზე, ბატონ დიმიტრი ცკიტიშვილთან, მის თანამოაზრეებთან და კოლეგებთან. მე სხვა მიმდინარე ამბებით უკვე ბექაბაციკაძესთან მინაცვლებ, რომელიც მეც გვეტყვის მიმდინარე დღის შესახებ სიახლეებით და არა მხოლოდ დღევანდელ ფორუმთან დაკავშირებით. ბექა დილამშვიდობის, მადლობა რომ მეხიდები დილიდან და ხარ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის გიორგი, მოკლედ ძალიან საინტერესო საუბარი იყო ნიკანანუაშვილთან. მე ვფიქრობ უკავშირი უკვე შედგა, რადგან ეს შეხვედრები დაიგეგმა დიმიტრი ცკიტიშვილთან. რაც შეეხება მიმდინარე ამბებს, გაზის დეტექტორები სავალდებულო გახდება, ხოლო გაზის მოწყობილობების შემოწმებისთვის ხელი შეშლაზე პასუხისმგებლობა გამკაცრდება. ვიცე-პრემიერსა და ანაკრიზის კონსორციუმის გენერალურ დირექტორს კი პარლამენტში იბარებენ. სემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანი აირჩიეს. დავით ნარმანია საქმიანი დილის სტუდია სულ ცოტა ხანში შემოუერთდება. მომავალ თვეებში ლარს აქვს საშუალება რომ გამყარდეს. ამის შესახებ განცხადება საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა სოსო ფაკაძემ გააკეთა. მისი თქმით, ესაა თემა, რომელიც მან პრემიერსა და ბიზნეს ასოციაციების შეხვედრაზე დააყენა. ფაკაძე განმარტავს, რომ ეს ერთიანად აწუხებს როგორც საზოგადოებას, ასევე ბიზნესს და ეკონომიკას. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური ბარომეტრი დღეს არის ლარის კურსი. ეს ერთნაირად აწუხებს როგორც საზოგადოებას, ასევე ზოგადად ბიზნესს და ეკონომიკას. ყველას ერთნაირად გვაწუხებს, ეს ამაზე შედარება. პირველი ლარის კურსი სამწუხაროდ დამოკიდებულია საგარეო ფაქტორებზე. ბოლო წლებში ჩვენ ძალიან დიდი საგარეო შოკი ჰქონდა. დღეს ვფიქრობთ, რომ ეს საგარეო შოკი არ ჩანს. ჩვენ ამდენიმეჯერ განვაცხადეთ. დღეს ვფიქრობთ, რომ მაკროეკონომიკური ფაქტორები არის ჯანსაღი და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ მომავალ თვეებში ლარს აქვს საშუალება გამყარდეს. ეხლა რა ნიშნამდე ჩამოვა ამაზე საუბარი, არავის არ შეუძლია ამის განცხადება. ჩვენ ვიცით პრემიერის ხედავთ და პრემიერმა თავისი აზრი დააფიქსირა ამ თემასთან დაკავშირებითაც. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილი შენობის შენახვალზე 10 თვეში 9 მილიონამდე ლარი დაიხარჯა. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილ შენობაში დასავლეთ საქართველოს საპოლიციო ჰაბის განთავსებასთან დაკავშირებული დეტალები, მათ შორის ის, როდის შეიძენს ახალ ფუნქციას ამ დროისათვის დაკონსერვებული 340 მილიონიანი შენობა, ჯერ კიდევ უცნობია, როგორც ირკვევა შენობა ამ დრომდე პარლამენტის ბალანსია და ის შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯერ არ გადასცემია. საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტი იწყება. ჩვენ ახლა მოდელის განახლებას ვაკეთებთ და გვინდა პირველ რიგში ის რეგიონები გამოვკვეთოთ, სადაც ტურისტული პოტენციალის განვითარება. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა. თურნავას განმარტებით, რომ მთავრობა საკითხზე უფრო კონკრეტულ საუბარს ცოტა ხანში შეძლებს. მოგების გადასახადის რეფორმის სადაზღვევოებზე გავრცელება გაყინული. ამის შესახებ განცხადებას ბიზნეს ლიდერთა ფედერაციის ქალები მომავლისთვის თავმჯდომარე ნინა კობახიძე აკეთებს. მისი თქმით, თემა დიდი ხანია უკვე გაჩერებულია და გიორგი გახარიასთან შეხვედრაზე ასოციაციამ სწორედ ეს პრობლემა წამოწია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაერთ პრემიერს შევხვდით და მიუხედავად იმისა, რომ დათვლილი წარვადგინეთ, რომ ეს არანაირად არაზიანებს არც სახელმწიფო ბიუჯეტს, არც პირიქით უფრო კომფორტულია ბიზნესის განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, გაჭედილია ეს თემა. დარწმუნებული ვარ, რომ ამ პრობლემას დღეს ყოველ შემთხვევაში მივიღებთ დასტურს, რაღაც დროს მაინც მივიღებთ და ბოლო-ბოლო იმას მაინც გავიგებთ, რომ ეს საკითხი არ დაიძრება და იქნება იმ ვადაში შევა. ჩვენც მოვემზადებით ბიზნესი იმისთვის, რომ მოვიზიდოთ დამატებითი სახსრები და ჩავდოთ განახორციელოთ ჩვენი ბიზნესი. კიდევ ერთი თემა, რომელიც პრემიერთან შეხვედრის დროს დაისვა, ესაა ყველის დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლება. მთავრობები მიდიან და მოდიან, ხოლო ყველის და რძის მწარმოებლების პრობლემები იგივე რჩება, აცხადებს ყველის მწარმოებელთა გილდიის თავმჯდომარე ანა მიქაძე.
ყველაზე მწვავე მაინც ჩემი გამოსვლა იყო, იმიტომ რომ მე პირდაპირ პრობლემებით დაუწყე შეშინება პრემიერსაც და მთელს დამწრე საზოგადოებას. ყველა პროდუქტი ნედლრძეზე ნაწარმოები, საქართველოს ნაწარმოები ნედლრძეზე არ განთავისუფლდა დამატებითი ღირებულების გადასახადისგან და გადაეცა კიდე დამატებითი განხილვისთვის უკვე საფინანსო ინსტიტუტებს და კიდევ ცოტა ხანს დაველოდებით და მე ალბათ ჩვენი რეაგირება ფერმერ მწარმოებლების იქნება შესაბამისი. პრემიერმა შეხვდებითო. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ მან ყურად იღო პრობლემის მთელი სიმძიმე. როგორც ხედავთ, შეხვედრის ფარგლებში არაერთი პრობლემური საკითხი დაისვა. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის ნინო ზამბახიძის განცხადებით, საგადასახადო კოდექსში წერია, რომ ვისი შემოსავალიც არ აღემატებოდა 200,000 ლარს და ოპერირებდა სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით, ის გათავისუფლებული იყო საშემოსავლო გადასახადისგან. მომხდარი ცვლილებების შემდეგ კი სიტყვა პირი ჩანაცვლა ფიზიკური პირით, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა დანარჩენი ფიზიკური პირის გარდა ეს იქნება სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი, ინდმეწარმე თუ ასე შემდეგ ყველა დაიბეგრება. მოხდა ცვლილება და პირი ჩანაცვლა ფიზიკური პირით, რაც დიდ გამოწვევას მოახდენს. იქიდან გამომდინარე ადამიანებს ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის მოშახელი. ჩვენ ინიციატივით გამოვდივართ, რომ მოხდეს მორატორიუმი და საშუალება მიეცეთ სოციალურად დაუცველ ადამიანებს ჩაერთონ ეკონომიკაში და მესამე საკითხი არის ის, რომ ერთის მხრივ სახელმწიფო ხელს უწყობს მრავალწლიანი კულტურების განვითარებას და მეორეს მხრივ ქვეყანაში არ არსებობს ინფრასტრუქტურა, როგორც არის სამაცილე და შემნახველი მეურნეობები და ამის დაფინანსება არის შეჩერებული. ყველა ჩვენი წყარო BMG-ში ბექამ რაცხადია გულისხმობ, გვეუბნება რომ საუბარი იყო გაცილებით კონკრეტული და თემატური გიორგი გახარიასთან და სწორედ ამიტომ დაგეგმილზე გაცილებით დიდი ხნით გაგრძელდა ის და ის რასაც ჩვენ ახლა ვისმენთ არის მხოლოდ ცალკეული ამონარიდები მნიშვნელოვანი ამ ბიზნეს ასოციაციების ხელმძღვანელთათვის, თუმცა მე ვიცი რომ შენც იცი ეს იგივე რომ საუბარი იყო სხვა გაცილებით და ასევე მნიშვნელოვან თემებზე. გამართიც ალბათ ხო, რაც ნორმალურია. ხო, ხანგრძლივიც იმიტომ იყო ალბათ შეხვედრა, რომ ალბათ მიდიოდა ასე ვთქვათ ასრსლა გაცვლა გამოსვლა, თუმცა ალბათ შეხვედრების ნაწილი სხვა ქვედა დონეზე გადაინაცვლეს მომავალს, სადაც უფრო ისეთი არსებითი განხილვა წავა და საკითხების გადაწყვეტა, რომელიც მათ შორის გახარიამაც დაანონსა, რომ არაც პასუხია და არაც თუ მისაღებია ხო, არაც მიიღება, მთავარია ის არგუმენტირებული იყოს. ბექა ბაციკაძეც ჩაცხადია რჩება მთელი საქმიანი დილის განმავლობაში ჩვენთან ერთად, ხვალ ასევე ჩვენ მოგვეცემა საშუალება ჩვენს კიდევ ერთ თანაწამყვანთან ერთად ნინო ზამბახიძეს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელს გულისხმობ, ვისაუბროთ, მას ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ხვალ, თუმცა ცხადია ვკითხოთ ამ შეხვედრასთან დაკავშირებითაც, მათ შორის აბრეშუმის ფორუმის თბილისის აბრეშუმის ფორუმის მიმდინარეობასთან დაკავშირებით. მანამდე კი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია მინდა შემოგთავაზოთ, ანუ ამას ქვია ამინდის პროგნოზი ერთგვარად, რომელიც საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოკლედ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ეს ურთიერთქმედება, რაც ქარებს შორის ხდება, საქართველოში მოსაოდნელია. დრო გამოშვებით მოღრუბლიანობის მომატება უმეტესად უნალექოთ მაინც, მაგრამ იქროლებს ეს ოხერი აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ეს ქარი ვერ მოვიშორეთ რა. დანარჩენს უკვე თუ რა ამინდი იქნება დაზუსტებულად და საქმიანი დილის ამინდის პროგნოზი ამბობენ, რომ ყველაზე ზუსტიაო უკვე ხედავთ ჩვენს გრაფიკაში.
საქმიანი დილა გრძელდება პირდაპირ ეთერში ტევ პირველზე კიდევ ერთხელ ყველას დილამშვიდობისა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძე მაგერ მორიგი ჯილდოც მიიღო. ულოცავთ მას Global Finance-ისგან. მეორე შენ ხარ ჩემი ბატონი, მეორე დიახ. მანამდე Global Finance ესე იგი ტრადიციულად ხელგაშლილი იყო, ამ შემთხვევაში გულისხმობ ჯილდოები კომერციულ ბანკებსაც არ დააკლო, ქართულ ბანკებს, ყოჩახმად, ანუ ამ შემთხვევაში Global Finance-საც და კომერციულ ბანკებსაც კობას მიულოცეთ. 17 ოქტომბრიდან კი სხვათა შორის ძალაში შევიდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გადაწყვეტილება, სწორედ კომერციული ბანკებისთვის უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის 5%-ით შემცირება, ის 25%-მდე დავიდა. სხვათა შორის მაშინ კობა გვენეტაძემ განმარტა, რომ ეს არის დაახლოებით $700 მილიონი დამატებითი რესურსი. უცხოური ვალუტის რესურსის გამოყენება იქნება შესაძლებელი, რომ გასცენ კომერციულმა ბანკებმა ზესხებად. ამავდროულად ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ საპროცენტო განაკვეთი უცხოური ვალუტის ზესხების შემცირდება და ამ ღონისძიებებმა წესით და ლოგიკით ხელი უნდა შეუწყონ მათ შორის გაცვლითი კურსის დინამიკის შეცვლას და გაცვლითი კურსის დასტაბილურებასაც. მე უბრალოდ შევახსენებ ჩვენ საქმიან მაყურებელს, რომ 2019 წლის 13 მარტს ეროვნულმა ბანკმა უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის 30%-მდე გაზრდის გადაწყვეტილება მიიღო. ლარის სარეზერვო მოთხოვნა კი კვლავ უცვლელი 5%-ზე დატოვა. ხო, ნუ ეხა ეკონომიკას ხო რაც არის, აქვს თავისი კანონები, თავისი დროც, სივრცეც, სადაც ის უმეტესწილად ძალიან სწრაფად არ და ვერ რეაგირებს, თუმცა გადაწყვეტილება უმნიშვნელოვანესია და მას მრავალმხრივი დატვირთვა ჰქონდა. ჩვენ გუშინაც გვაინტერესებდა ეს თემა და მოვახერხეთ დღეს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტის ასე ვთქვათ საუბარი შედგება ჩვენი მასთან, რომელიც უკვე ბილტმორში უკაცრავად ოპერასთან იმყოფება, მოკლედ ის ფორუმში იღებს მონაწილეობას ალექსანდრე ზნელაძე, საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელი, თბილისის აბრესუმის ფორუმში იღებს ბატონი ალექსანდრე მონაწილეობას და სწორედ ეს არის მიზეზი, რომ ჩვენი პირველი სტუმარი არ იმყოფება საქმიანი დილის სტუდიაში. პარასკევს ამოქმედებული ცვლილება დაახლოებით $700 მილიონი დამატებითი დაკრედიტება ეკონომიკასვი. ეს პროცესი უნდა დაიწყოს. როგორ დაიწყებს ეს ყველაფერი მუშაობა, სწორედ ამ დეტალებით დავიწყებთ საუბარს ბატონ ალექსანდრე ზნელაძესთან. დილამშვიდობის და გმადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. თქვენ გუშინ მიიღეთ მონაწილეობა მათ შორის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე. საუბარი იყო, მოდი პირდაპირ ესეთ ციტატასავით გამოვიყენებ, თითქმის ყველა კერა იქნა იდენტიფიცირებული, რაც აუფასურებს ლარს, ბატონ ალექსანდრე. აი ამაზე იყო საუბარი, რაც უკვე შემდგომ კომენტარებში გაკეთდა. რა თემებზე შედგა საუბარი? მოდი ჯერ აქედან დავიწყოთ და რა კერები იდენტიფიცირდა მიღმა იმისა, რაც BMG-სთან საუბარში ჯერ არ დაფიქსირებულა თქვენგან თუ სხვა რესპონდენტებისგან. გუშინდელი შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად ყველა პრობლემა დარეგისტრირდა, არა მხოლოდ ეს კერები და არა მხოლოდ გლობალური პრობლემები, არამედ ის დეტალები, რაც მნიშვნელოვნად სხვადასხვა ასოციაციების მიერ მოხდა დარეგისტრირება იმ პრობლემების, რაც თქვათ ბიუროკრატიულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით არის რაღაც გრძელვადიან გადაწყვეტილებებთან. ამ მიმართულებით, რასაც თქვენ გულისხმობთ ახლა, რომ ვალუტის კურსთან და თქვათ ინფლაციურ წნეხთან დაკავშირებით, ამაზე მხოლოდ გუშინ არ გაჟღერებულა ეს პრობლემები და ამაზე არ მიდიოდა მხოლოდ გუშინ საუბარი, მაგრამ კიდევ ერთხელ იყო აღნიშნული, რომ ამასთან დაკავშირებით, თქვათ ისევ ეს 5%-იანი შემცირება მხოლოდ არ იქნება საკმარისი და სასურველი იქნება თუ უცხოურ ვალუტაში მოზიდვა კიდევ ერთი ბიჯით 20%-მდე შემცირდება. რისთვის არის ეს მნიშვნელოვანი? ეს როგორც უკვე ახსენეთ, როგორც თვითღირებულებაზე მოქმედებს, თქვათ უცხოური ვალუტის, ასევე მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტი ვალუტა არის გამოთავისუფლებული კომპანიებისთვის და მეტი мотиваცია არის
ბანკებისთვის არის თუ არა პრემიერ-მინისტრისგან გზაობა, რომ რაც თქვენ ბრძანეთ, კიდევ ერთი ბიჯით, ანუ 20%-მდე შემცირდეს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ 40-ზე მეტი ბიზნეს ასოციაცია თან საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმომადგენლები არგუმენტებსაც შესაბამის მიაყოლებდით, რომელიც ბრძანეთ, ბანეს მიიღო ინფორმაცია თუ ეროვნულ ბანკთან ერთად აპირებს ამ თემასთან დაკავშირებით კონსულტაციების გაგრძელებას. ესე იგი, ცალსახად ცალმხრივ პასუხს ნამდვილად არ ცველოდებოდით ამ თვალსაზრისით, მაგრამ იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო გულში, ითქვა, რომ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით იქნება ოპერატიული პასუხები, მათ შორის თუ გადაწყვეტილებაზე, თქვათ, იქნება უარი, ამაზეც მივიღებთ ძალიან ოპერატიულად. პასუხს, რომ ბიზნესი ერთგვარად არ იყოს მოლოდინების რეჟიმში და ზუსტად ესმოდეს სხვა გამოსავალის ძიება როგორ უნდა მოხდეს. კონკრეტულად ამ საკითხებთან დაკავშირებით პირობა არის, რომ მუშაობა აქტიურ ფაზაში გადავა და აუცილებლად იქნება გარკვეული შეთანხმებები მიღწეული, იქიდან გამომდინარე, რომ ყველას ესმის რა პრობლემების წინაშე არის დღეს. თქვა თუნდაც იგივე რომ ვახსენოთ რა ინფლაციური წნეხი არის დღეს უკვე და რამდენად მნიშვნელოვანია რომ ეს შემცირდეს. აქვე მინდა აღვნიშნო რომ მხოლოდ ეს რეზერვის შემცირება ალბათ არაფერს არ მისცემდა კონკრეტულად ბაზარს თუ არ გავითვალისწინებთ იმ წინამორბედ მოქმედებას, როდესაც რეფინანსირების განაკვეთი გაიზარდა და ლარზე მოთხოვნა ყველა ლოგიკიდან გამომდინარე უნდა გაიზარდოს. ანუ ლარი უფრო საინტერესო გახდა ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მაღალ პროცენტია. თუმცა მეც და თქვენს ორთავემ ვიცით, რომ ეს ლოგიკა ამ გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე დროში სწრაფად არ და ვერ მოქმედებს. რა ტიპის გადაწყვეტილებებიც არ უნდა მიიღოს რეგულატორმა, ეს მყისიერად ბაზარზე ვერ აისახება. ლარმა შესაძლოა გამყარების ტენდენციაცაც მათ შორის წლის ბოლოსკენ აჩვენოს, მაგრამ გადაწყვეტილებები, რაც მიიღო ეროვნულმა ბანკმა, მათ შორის სავალუტო რეზერვების პირველ ბიჯის შემცირებას გულისხმობ 5%-იანს, დროში და სივრცეში თქვენი აზრით ეს როგორ და როდის დაიწყებს მოქმედებას, მიუხედავად იმისა, რომ იმის ილუზია არ მაწუხებს, რომ ამ ყველაფრიდან გამომდინარე სიკეთეს სწრაფად მივიღებთ. ხო, ანუ ამ გამოთავისუფლებული ვალუტის ეკონომიკაში გაშვებას ეხება რეალურად, რამაც უნდა მოახდინოს გარდატეხა, რეალურად რო შევაფასოთ წლის ბოლომდე, არც კი მგონია, რომ სრულად იქნება, ვთქვათ, ეკონომიკაში ათვისებული. იქიდან გამომდინარე, რომ ლარიზაციის პროექტის პირობებში არ არის მარტივი ვალუტის განთავსება. მხოლოდ საპროცენტო განაკვეთი ვერ იქნება მოტივატორი იმისი, რომ 700 მილიონის სესხები ხვალვე გავიდეს რა. ანუ ამ კუთხით რო შევაფასოთ. აქედან გამომდინარე ნიშნულოვანი არის, რომ სხვა ნაბიჯებიც იყოს გადადგმული, მაგალითად გუშინაც იყო ერთ-ერთი პრობლემა აღიარებული, რომ სხვა ნაბიჯებთან დაკავშირებით, ბატონ ალექსანდრე, აი 200.000 ლარიანჭერთან დაკავშირებით გვინდოდა გვეკითხა, ზუსტად მე და ბექაბაცი გადის. ბატონ ალექსანდრე, დგას თუ მე როდესაც ინფორმაცია იყო, რომ 30-25%-მდე მცირდება სარეზერვო მოთხოვნა, მაშინ იყავით თქვენ საქმის კურსში, თუმცა მაშინ კითხეთ, რომ დგას თუ არა 200.000 ლარამდე სავალუტო სესხების შეზღუდვაზე დღის წესრიგში ამის რაღაც მოდიფიცირება ან ჭერის დაწევანაც შემდეგ დღეს რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ დგას თუ არა ეს დღის წესრიგში და არის თუ არა ეს ერთ-ერთი ინსტრუმენტი მათ შორის რომ ინფლაციაზე ზეწოლა შემცირდეს, ლარის კურსში დასტაბილურება მოხდეს და ასე შემდეგ ინსტრუმენტი რომელიც ეროვნულ ბანკს აქვს და შეუძლია გამოყენება. ანუ ერთგვარად რომ 200.000 ლარიანი ჭერი შემცირდეს, ამაზე არ მიდის საუბარი და ცალსახად გვესმის, რომ არ უნდა შემოbrunდეს ლარიზაციის პროექტი, იქიდან გამომდინარე, რომ გაცხადებული კურსი არის და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, მაგრამ არის იქ ნიუანსები, ანუ საკითხები, რომელზეც შესაძლებელია, რომ 200.000 ლარამდე გაიცეს სავალუტო სესხები. მაგალითისთვის, აი ყველაზე მარტივად რო ვთქვათ, უცხოურ ვალუტაში კომპანიას, ანუ ექსპორტიორ კომპანიას, ან პირს, რომელსაც უცხოურ ვალუტაში აქვს შემოსავალი, მათზე რო იყოს შესაძლებელი სესხის გაცემა ვალუტაში. და არის კიდევ სხვა კონკრეტული მაგალითები, რომელიც არის მიწოდებული. ამაზე შემიძლია ვთქვა, რომ მუშაობა დაწყებული არის და ჩვენი მხრიდან და არა მხოლოდ ჩვენი მხრიდან არის ეს საკითხი. ეფექტი თუ ექნება ამას მნიშვნელოვანი, ბატონ ალექსანდრე, ამ მოდიფიცირებას, რომ გაიცეს იმ პირებზე ან კომპანიებზე, ვისაც შემოსავლები აქვს უცხოურ ვალუტაში. ანუ ეფექტი ექნება ამის დათვლა და გათვლა მიდის ახლა რა პროცესია?
დიახ, აი ამას იქნება აუცილებლად ეფექტი, იქიდან მარტო ამასაც არ იქნება ეფექტი. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ მაგალითად სამხმარებლო სესხების რეგულაციაში ცალსახად мотиваცია არის მაქსიმალურად ლარის სესხებზე და შემცირებული არის мотиваცია დოლარის სესხებზე. რას გულისხმობ? უზრუნველყოფის კოეფიციენტებიც ნაკლებია უცხოურ ვალუტაში სესხებზე და ასევე შემოსავლის და სესხის გადახდის კოეფიციენტები, ეგრეთ წოდებული PTI-ის კოეფიციენტებიც მნიშვნელოვნად დაბალია. აქედან გამომდინარე, ამ საკითხებსაც ვაყენებთ ჩვენ, რომ ეს გარკვეულწილად ერთობლიობაში იღებს მონაწილეობას, რამდენად ჩქარა იქნება შესაძლებელი, რომ სწორად იყოს ათვისებული. აქაც ამასაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეხლა ის პროცესები, რა პროცესებიც მიმდინარეობს, არ უნდა იყოს ეხლა სრულად შემოbrunებული რა რეალურად. იმიტომ მე ისევ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის დასრულებისთანავე ჩვენ გვექნება საშუალება რომ გიმასპინძლოთ სტუდიაში, სადაც უფრო დეტალურად გავივლით ყველა კერას და ყველა ინდიკაციას თემებისა, რომელიც პრემიერ-მინისტრთან იქნა გავლილი, ამას სხვა ტიპის მსჯელობა სჭირდება ჩემი აზრით, ამ ჩართვით მხოლოდ ვერ შემოვიფარგლებით. ჩვენი ინფორმაციით სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც შეეხეთ პრემიერ-მინისტრთან საუბრისას, ასე რომ მადლობა ალექსანდრე ზნელაძეს, ბანკების ასოციაციის პრეზიდენტს, ის ახლა გადაერთვება უკვე მთლიანად თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე. მანამდე კი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც გუშინ გავაჟღერეთ და შესაბამისი ჩართვებიც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, ინფორმაციაც მოგაწოდეთ, რუსთავის აზოტი ელექტროენერგიის გამომუშავებას თავად იწყებს იმისთვის, რომ ხარჯები დაზოგოს და წარმოება მეტად ენერგოეფექტური გახადოს, მათ სიმენსის თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი კონდენსაციური ელექტროსადგური სწორედ გუშინ შეუშვეს ექსპლუატაციაში. ღონისძიებას, რომელიც რუსთავში გაიმართა, ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ და რას ნიშნავს კონდენსაციური ელექტროსადგურით ენერგიის გამომუშავება, რა შესაძლებლობას აძლევს ის კომპანიას, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. რუსთავის აზოტი ამიერკავკასიაში მინერალური სასუქებისა და ინდუსტრიული ქიმიკატების მწარმოებელი უმსხვილესი ქიმიური საწარმოა. შესაბამისად, ელექტროენერგიის ერთ-ერთი უმსხვილესი მომხმარებელიც. იმ ფონზე, როცა ელექტროენერგიის მოხმარება ყოველწლიურად იზრდება და საქართველოს ზაფხულის პერიოდშიც კი ენერგიის ყიდვა უწევს, საწარმომ ენერგოეფექტურობის გზა აირჩია. რუსთავის აზოტში ექსპლუატაციაში კონდენსაციური ელექტროსადგური შევიდა, რომელიც საწარმოს საშუალებას აძლევს 20%-ით ნაკლები ელექტროენერგია შეიძინოს საბითუმო ბაზარზე. დღეს ჩვენ გვჭირდება წელიწადში 300 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია. იმიტომ რომ საწარმო მუშაობს სრული დატვირთვით. ამ ტურბინა გენერატორის მეშვეობით ჩვენ გამომიმუშავებთ ამ მოცულობის 20%-ს. ესე იგი გამოდის რომ 240 მილიონი კილოვატ-საათის ყიდვა დაგვჭირდება ჩვენ საბითუმო ბაზარზე. ხოლო 60 მილიონი კილოვატ-საათის წყარო იქნება სწორედ ეს ტურბინა გენერატორი, რომელიც მუშაობს ჩვენივე ორთქლზე. თუ აქამდე საწარმოს მიერ გამოყოფილი ორთქლი იკარგებოდა, ახლა მას უფრო სასარგებლო ფუნქცია მოუძებნეს. 9 მეგავატის სიმძლავრის კონდენსაციური ელექტროსადგური ენერგიას სწორედ იმ ორთქლის მეშვეობით გამოიმუშავებს, რომელიც ტექნოლოგიურ პროცესში ადგილზევე გამოიყოფა. პროექტში რუსთავის აზოტის პარტნიორი სიმენსი იყო. კონდენსაციური ელექტროსადგური სწორედ კომპანიის ორთქლის ტურბინის გენერატორის უახლესი ტექნოლოგიითაა აღჭურვილი. მოხარული ვარ, რომ რუსთავის აზოტი აღმოჩნდა კომპანია, რომელმაც სიმენსის ორთქლის კონდენსაციური ტურბინა დაამონტაჟა. ეს უფრო ენერგოეფექტურს გახდის მათ წარმოებას. ტურბინა 20%-ით შეამცირებს ელექტროენერგიის მოხმარებას და მათ განვითარების საშუალებას მისცემს. კონდენსაციური ელექტროსადგურის პროექტი 5,5 მილიონი დოლარით სრულად რუსთავის აზოტმა დააფინანსა. ახალი სადგურის მეშვეობით გამოთავისუფლებული თანხების მიმართვას კომპანია ისევ ენერგოეფექტურობასა და სხვა მიმართულებით განვითარებაში გეგმავს. თბილისის აბრეშუმის ეკონომიკური ფორუმი უკვე დაწყებულია, ბევრი დაავანოსეთ ბოლო დღეებია და BMG ერთდროულად, როგორც გითხარით, რამდენიმე გადამღები ჯგუფი იმუშავებს ამ 2 დღის განმავლობაში რუსთაველის გამზირზე, აც უკვე ტრადიციად ქცეულ საერთაშორისო ფორუმზე, რომელიც დღეს, ანუ 22 ოქტომბერს და 23 ოქტომბერს, როგორც იცით, თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი გაიმართება. მის მუშაობაში 60-ზე მეტი ქვეყნის დაახლოებით 2000-ზე მეტი დელეგატი მიიღებს მონაწილეობას. ფორუმი ოფიციალურად თბილისის სახელმწიფო
ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში გაიხსნება და გახსნის ცერემონიაზე მისასალმებელი სიტყვით გამოვლენ პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია და სხვათა შორის ფორუმის საპატიო სტუმარი ნიუ-იორკის უნივერსიტეტის სტერნის ბიზნეს სკოლის ეკონომიკის პროფესორი, ძალზე ცნობილი ნოურიელ რუბინი. ის იქნება ამ ყველაფრის გამხსნელი და ფორუმის სხვადასხვა ღონისძიებები უკვე ბილტმორსა და რედისონში გადანაწილდება. საინტერესო მოდერატორები, სტუმრები და პანელისტები უკვე წესით ადგილზე არიან შეკრებილები და ამ ყველაფრის აქ უკვე სტუდიაში მოდერაციაში დამეხმარება ბექა ვაციკაძე, რომელიც კვლავ ჩვენთან ერთად არის და დაამოდერირებს ფაქტიურად ჩვენი გადამღები ჯგუფების მუშაობას და პირდაპირ ჩართვებს. მე მგონი ამჯერად ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრიდან ბექა თუ არ ვწდები? კი, ადგილზე უკვე არიან BMG-ის გადამღები ჯგუფები, არაერთი. ჩვენი რეპორტიერი სალომე მეცხარიშვილი ერთ-ერთია მათგან, რომელიც გახსნის რეპორტიორების ჩართვის სერიას ფორუმიდან. სალომე, დილა მშვიდობის, მოგესალმებით. ამ დროისათვის რა ინფორმაციის მოწოდება შეგიძლია ამ მნიშვნელოვანი ფორუმიდან? დილა მშვიდობის, მოგესალმებით. პირველად წელს აბრეშუმის გზის მესამე ფორუმიდან მე ხლა ოპერის თეატრში ვერა, მაგრამ ოპერასთან ნამდვილად ვიმყოფები, სადაც უკვე იკრიბებიან სტუმრები. როგორც თქვენ აღნიშნეთ, აქ 60-ზე მეტი ქვეყნის 2000-ზე მეტი დელეგატი იქნება წარმოდგენილი და მთელი 2 დღის განმავლობაში განიხილავენ სხვადასხვა საკითხებს აბრეშუმის გზის ესე იგი მთავარ მარშრუტში ჩარეული და მთავარ მარშრუტზე არსებული ქვეყნების წარმომადგენლები იქნებიან აქ წარმოდგენილები და ისაუბრებენ ისეთ თემებზე, როგორიც არის ენერგეტიკა, ინფრასტრუქტურა, გზები, ტრანსპორტი და ასე შემდეგ. მე გეტყვით, რომ ეს არის საქართველოში მესამე აბრეშუმის გზის ფორუმი და წელს ალბათ ყველაზე მასშტაბური არის ის წარმოდგენილი. ჩვენ ახლა მივდივართ ბილტმორისკენ, სადაც აბრეშუმის გზის ფორუმი ასევე გაგრძელდება, თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, გახსნის ცერემონია ოპერის თეატრში გაიმართება და მას საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია გახსნის. ჩვენ რატომ ვიმყოფებით ახლა გარეთ? ეს ამის მიზეზი მხოლოდ და მხოლოდ არის ის, რომ ჯერჯერობით ჩვენთვის ჟურნალისტებისთვისაც შეუძლებელია იქ შესვლა და მხოლოდ პანელის ოფიციალურად გახსნის შემდეგ დაიწყება. აი ხლა მე ჩემ ოპერატორს თხოვ განახოთ ბილტმორიდან მომავალი ნაკადი, რომლებიც ესენი არიან ადამიანები, რომლებიც უკვე დარეგისტრირდნენ აბრეშუმის გზის ფორუმზე და რომლებიც დაესწრებიან დღის განმავლობაში სხვადასხვა პანელებს. მე გეტყვით იმასაც, რომ აი ამ გზის განმავლობაში ოპერისა და ბალეტის თეატრიდან ბილტმორამდე არის წარმოდგენილი სხვადასხვა სტენდები, სადაც ქართველ მეწარმეებს შეუძლიათ, რომ წარმოადგინონ საკუთარი პროდუქცია. ნაწილი სტენდებისა ჯერ ცარიელი ალბათ ქართულ დროს თუ გავითვალისწინებთ, რადგან 10-ზე იწყება ფორუმი, თუმცა მე შემიძლია ახლა ერთ-ერთ მათგანს გავესაუბრო, რომლებსაც წარმოდგენილი აქვს სხვათა შორის სიმბოლურია და აბრეშუმის შარფები, ხო, სწორად ვიცი, რომელი კომპანია ხართ, რატომ ხართ აქ წარმოდგენილი და თქვენი აზრით რა შესაძლებლობას გაძლევთ ეს ფორუმი? ეს ფორუმი ძალიან დიდ შესაძლებლობას გვაძლევს და ეკონომიკის და კულტურის სამინისტროსთან ერთად ავტორებს, ქართულ ავტორებს მოგვეცა საშუალება, რომ გამოგვეფინეთ ჩვენი პროდუქცია. კონკრეტულად უფრო წარმოდგენილი გვაქვს თავისი ვორქშოპებით ქართული ტექნიკები, სადაც აი აბრეშუმის მოხატვა, ძველი ტექნიკით ქარგვა, ძველი ტექნიკით ქსოვა, ძველი ქართული ორნამენტებით. ანუ ეს ყველაფერი წარმოვადგინეთ, რომ აჩვენოთ ჩვენს. ვცდილობთ, რომ ისტორია ანახოთ ჩვენ სტუმრებს თავისი ვორქშოპებით, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება ჩეჩვა, ანუ ძაფის ამოყვანა როგორ ხდება, ქარგვის ვორქშოპი გვექნება, ლურჯის უფრა, ბეჭდვის, ასევე ტრადიციული, რა თქმა უნდა, ბეჭდვის ვორქშოპი გვექნება და აბრეშუმის მოხატვის ვორქშოპი. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ თქვენ და საქართველოსაც აბრეშუმის გზის ფორუმის განმავლობაში. იმედი მაქვს, რომ დღის განმავლობაში ეს სტენდები შეივსება და რაც შეიძლება მეტ ინფორმაციას მივაწვით ჩვენს სტუმრებს, მთელი იმ დელეგატებს, რომლებიც ჩამოსული არიან საქართველოში აბრეშუმის გზის ფორუმთან დაკავშირებით. როგორც უკვე გითხარით, რეგისტრაცია დაწყებულია სასტუმრო ბილტმორში, სწორედ იქ
გაგრძელდება 10 საათის შემდეგ, მას შემდეგ რაც გახსნის პანელი დასრულდება ოპერის თეატრში, იქ უკვე სხვადასხვა პანელები გაიმართება პარალელურ რეჟიმში და ჩვენ მთელი დღის განმავლობაში, რა თქმა უნდა, აქ ვრჩებით, შევეცდებით ყველაზე საინტერესო რესპონდენტები შევარჩიოთ და საინტერესო ამბებით დაგიბრუნდეთ დღის განმავლობაში. მადლობა სალომე მეცხარიშვილს, ხადია ისრჩება ფორუმზე, როგორც თქვა და ექნება საქმიანი დილაში, მათ შორის საქმის კურსში ჩართობი და საინტერესო რესპონდენტები და ამბები. ფორუმი მნიშვნელოვანი ამბავია, ხადია ტურისტული და ცნობადობის ამაღლების მიმართულებითაც მათ შორის და ამ ორი დღის განმავლობაში არაერთ ჩართვას მოისმენთ ადგილიდან. გვეყოლება საინტერესო უცხოელი და ქართველი სტუმრები, თუმცა მანამდე სხვა ამბები იმრავლად ხდება საქართველოში და მოდი გადავხედოთ მიმდინარე სიახლეებსაც. გაზის დეტექტორები სავალდებულო გახდება, ხოლო გაზის მოწყობილობის შემოწმებისთვის ხელი შეშლაზე პასუხისმგებლობა გამკაცრდება. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნოვამ განაცხადა, მისი თქმით გაზის რეგულაციებთან დაკავშირებული საკითხი პირობითად სამ ნაწილად იყოფა, მოწყობილობების შემოწმება კი მათ შორის პირველია. გუშინ კიდევ ერთი სამწუხარო ფაქტი დაფიქსირდა, როცა მილის დაზიანების გამო ვენტილაციის არხებით გაზი კაზინო ბეთლაევში და აფთიაქ ფარმადეპოში შევიდა, საპატრულო პოლიციამ ხალხის ევაკუაცია მოახდინა და შენობები გაანიავა, თუმცა ამან ვერ უშველა თუ არ ვწდები 5 ადამიანს, რომელთაც გუშინდელი ინციდენტის გამო მოწამვლა დაემართა და ისინი გადაყვანილიყნენ შესაბამის დაწესებულებებში. თბილისის საქალაქო სასამართლომ რუსთავი 2 საქმეზე ჯარჯი აქიმიძისა და დავით დვალის არჩელი წარმოებაში მიიღო და ტელეკომპანია რუსთავი 2 60%-ს ყადაღა დაადო. ამის შესახებ აქიმიძის და დვალის ადვოკატმა კახა კოჟორიძემ განაცხადა, მისი თქმით სარჩელი შეტანის შემდეგ სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს სარჩელი არის თუ არა ფორმალურად გამართული, მტკიცებულებები, მოთხოვნები და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, ტელეკომპანია რუსთავი 2 60%-იანი წილის დაბრუნების მოთხოვნით დავით დვალმა, ჯარჯი აქიმიძემ და მათი ინტერესების დამცველმა კახა კოჟორიძემ თბილისის საქალაქო სასამართლოში სარჩელი 17 ოქტომბერს შეიტანეს. TBC ბანკის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ გენერალურ პროკურატურაში მუქარის წერილის დედანი ჩააბარა, რომელიც მისი ინფორმაციით შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის და მოქმედი პრემიერის გიორგი გახარიასგან მიიღო. მისივე თქმით, საგამოძიებო უწყებას ასევე წარუდგინა წერილზე ლონდონში ჩატარებული ექსპერტიზის პასუხები, ხაზარაძის ადვოკატის ვიად კორდაძის განცხადებით კი უშუალოდ მუქარის წერილზე 17 ადამიანის თითის ანაბეჭდი ამოვიდა. ეს არის წერილი. ხედავთ ალბათ მონიშნულით არის ის ადგილები და წერტილები, საიდანაც იქნა აღებული. ეს არის მეორე მხარე, ცარიელი მხარე, სადაც ასევე იყო ანაბეჭდები. თვითონ წერილზე არის 17 ანაბეჭდი, რომელიც შეიძლება გამოძიებისთვის იყოს საინტერესო. 17 ანაბეჭდი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვიცით ვისი ანაბეჭდია. შესაბამისად, აქ მნიშვნელობა აქვს ერთი წუთით, აქ მნიშვნელობა აქვს იმას, რა თქმა უნდა, აქ იქნება მამუკას ანაბეჭდი ალბათ. იმიტომ რომ ის ნახა ეს წერილი. არავის არ უთქვამს, რომ ბრალდების მთავარი ადრესატი არის გიორგი გახარი. ყოველთვის ჩვენ ვამბობთ, რომ წერილი გადმოგვეცა გიორგი გახარიას. შესაბამისად, ბრალდების მთავარი ადრესატი ის კი არ არის, ვისგან გადმოგვეცა წერილი. ბრალდების ადრესატი არის ის, ვინც ვისგანაც მოდიოდა ეს მუქარი. ამ საქმეში შუამავალი არ არსებობდა. ვინ არსებობდა ამას გამოძიება დაადგენს, როგორც კი გამოძიება დაიწყება რეალურად, პირი, რომელმაც მოიტანა ერთი წუთი, ხო, პირი, რომელმაც მოიტანა წერილი, გამოცხადდება და მიცემს ჩვენ. თორემ შეეხება შიშებს. შიშები არის მარტივი. არსებობს დოკუმენტი, დედანი, რომელთან მიმართებაშიც, რა თქმა უნდა, არსებობს იმის შიში, რომ არ მოხდეს დედნის დაკარგვა, გაბნევა, რაიმე ისეთი არ დაემართოთ დედანს და გიკვირთ მამუკას ეს შიში, როცა არ არსებულ საქმეზე, სასამართლოს საქმე არსებობს ფულის გათეთრებაზე, აი ჰაერიდან მოტანილ სიტუაციაზე ამის გვერდით რატო არ უნდა ეშინოდეს, რომ დედანი დაიკარგება. ყველაფრისთვის მზად ვარ, ასე უპასუხა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ჟურნალისტების კითხვას TBC ბანკის დამფუძნებლის მამუკა ხაზარაძისთვის გაგზავნილი მუქარის წერილის შესახებ. ჟურნალისტები დაინტერესდნენ, შეცვლის თუ არა რამეს პროკურატურისთვის მამუკა ხაზარაძის მიერ წერილის ორიგინალის გადაცემა და არის თუ არა პრემიერ-მინისტრი მზად საჭიროების შემთხვევაში პროკურატურაში მივიდეს. არ ვიცი უკვე აი ამას როგორ უპასუხო. ისე ვითარდება ეს ყველაფერი, ერთხელ თქვი, რომ ჯერ დაველოდები მეთქი, აი რა სიტყვიან და მე გავაკეთებ კომენტარს მეთქი. ეხლა ისეთი გამოდის სიტუაცია, რომ ყველაფრისთვის მზად ვარ.
ვიცე-პრემიერსა და ანაკლის კონსორციუმის გენერალურ დირექტორს პარლამენტში იბარებენ. საქართველოს პარლამენტის წევრის ლევან კობერიძის და მისი კოლეგების მოწვევა საქართველოს ვიცე-პრემიერს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრ მაია წკიტიშვილს და ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალურ დირექტორს ლევან ახვლედიანს ეკუთვნის ღია ფორმატის შეხვედრაზე დასასწრებად. დეპუტატების აზრით ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის პროექტის საკითხის სიმწვავიდან გამომდინარე აღნიშნული შეხვედრა საშუალებას მისცემს ყველა მხარეს ღიად ისაუბროს ანაკლის პორტის თემაზე, რათა საზოგადოებამ მიიღოს ამომწურავი პასუხები და გაიგოს ორივე მხარის პოზიცია. ანაკლის პორტთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება გუშინ ეკონომიკის მინისტრსაც მოუწია. კითხვაზე შეიძლება თუ არა ანაკლის პორტის პროექტი სახელმწიფომ განახორციელოს და უარი თქვას კერძო ინვესტორს და ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ სტრუქტურის გადახედვა შეიძლება მოხდეს. თუმცა იმთავითვე ანაკლის პორტი საჯარო კერძო პარტნიორობის პროექტია და ანუ მთავრობასა და ბიზნეს შორის პარტნიორობას გულისხმობს. ნათია თურნავამ კონსორციუმს ბოლო შანსის გამოყენება ურჩია და თქვა, რომ კარგი იქნება თუ კონსორციუმი დროს ფუჭად არ დაკარგოს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში საბაჟო გამშვე პუნქტზე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა ეჭვის საფუძველზე სხვადასხვა ქვეყნის მოკალაკეების კუთვნილი ბარგისა და ხელბარგის დეტალური დათვალიერებისას ნარკოტიკული და ფსიქოტროპული საშუალებები და ამ ნივთიერებების შემცველი მედიკამენტები გამოავლინა. წითელ ხიდზე 16 და 20 ოქტომბერს კი მომხდარი ფაქტების გამო საქართველოს მოკალაკეებს ჩამოერთოთ საქონელი სატრანსპორტო საშუალება და სანქციის სახით ფულადი ჯარიმა 1000 ლარის ოდენობით შეეფარდათ. ეს ძირითადად თამბაქოს პროდუქციას ეხება. საქართველოს ექსპორტი 11%-ით გაიზარდა, იმპორტი კი 3.3%-ით შემცირდა. სტატისტიკამ 2019 წლის 9 თვის საგარეო ვაჭრობის ამსახველი ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტის მიხედვით მთლიანმა სავაჭრო ბრუნვამ 9.2 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 0.5%-ით მეტი. აქედან ექსპორტი 2.7 მილიარდი იყო, რაც წინა წელთან შედარებით 11%-ით მეტი, ხოლო იმპორტი 6.5 მილიარდი იყო, რაც წინა წელთან შედარებით 3.3%-ით ნაკლებია. ევროპის ცენტრალური ბანკის მომავალმა პრეზიდენტმა კრისტინ ლაგარდმა განაცხადა, რომ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის სავაჭრო ომმა ჩინეთთან გლობალურ ეკონომიკურ ზრდაზე შემცირება გამოიწვია. ფაქტია, მსოფლიოს ატორტმანებს ხან ტრამპის ტვიტები და ხან მისი თარჯიმნების ფიზიონომიები. კრისტინ ლაგარდის განცხადება სრულად არ არის უცხო, რადგან დონალდ ტრამპი ნამდვილად რთულად პროგნოზირებადი პოლიტიკოსია, არაპროგნოზირებადობა კი ეკონომიკას არ მოსწონს და გლობალური ეკონომიკური ზრდის შემცირება სწორედ ამის მომასწავებელი ფაქტორია. დღეს გალტენდაგარდის ტრადიციული დღეა, სამშაბათია, როცა მათი ანალიტიკოსები გვერდებიან ეთერში და საქმიან საზოგადოებას აცნობენ გასული კვირის და მიმდინარე სიახლეებსაც, ანალიტიკას. სტუდიაში ჩვენთან ერთად უკვე არის ლაშა ქავთარაძე, რომელიც ეკონომიკის მიმდინარე მიმოხილვას გაგვაცნობს სულ რამდენიმე წუთში, თუმცა მანამდე გალტენდაგარდის სათავო-ოფისიდან ბატონ ლაშა გოგა მელიქიძეს დავდოთ პატევი. უკვე ჩაგვერთო საერთაშორისო ამბები ამ ყველაფრიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია და საკმაოდ ავანგარდში არის და გოგას ძალიან საინტერესო მორიგი ჩართვა ექნება. მე მას მივესალმები დილა მშვიდობის. გოგა, ბექას ძალიან საინტერესო ბოლო ინფორმაცია ჰქონდა, რომელიც აც უკვე მარიო დრაგის შემცვლელმა უკაცრავად კრისტინ ლაგარდმა გააკეთა ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ კრისტინ ლაგარდის ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია, როგორც ევროპის ცენტრალური ბანკის მმართველისა შედის ძალაში მხოლოდ 1 ნოემბრიდან, ის აქცენტირებას აკეთებს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომ ამ ტიპის ურთიერთობები იწვევს გლობალური ეკონომიკის ზრდის შესაძლო შემცირებას, რაც ძირითადად აიხსნება სულ უფრო და უფრო მეტი არაპროგნოზირებადი გარემოთი გლობალური სავაჭრო ურთიერთობების დონეზე. ის რაც ჩვენ გალტენდაგარდის ყოველკვირეულ მიმოხილვაში ვნახეთ, რაც თქვენმა გუნდმა და გალტენდაგარდის ანალიტიკოსებმა მოამზადეს ჯამში წლის დასაწყისიდან
უკლებლივ ყველა, მე მგონი არ გამორჩენია, შემისწორეთ თუ ასეა, თითქმის ყველა მიმართულება, ყველა commodity იქნება თუ საბირჟო ინდექსი პოზიტივს აჩვენებს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ კვირის განმავლობაში პერიოდულად არ გვატორტმანებს. ყველაფერი დანარჩენისთვის თქვენ არსებობთ ამ ქვეყანაზე და გისმენთ ყურადღებით. დილა მშვიდობის გიორგი მიუსმენ მაყურებელს. საკმაოდ კარგი მონოლოგი იყო ნამდვილად. IMF-ს რო შევეხოთ გასულ კვირას IMF-მა გლობალური საფონდო ბაზრების, გლობალური ეკონომიკების და შეამცირა 3.2%-დან 3%-მდე საშუალოდ მიმდინარე წლის და ბუნებრივია ესაც გარკვეულწილად ესაც აისახა საფონდო ბაზრებზე. ამერიკით დავიწყოთ, ამერიკაში არ იყო მაღალი ვოლატილობა გასულ კვირას, ოდნავ შემცირდა Dow Jones ინდექსი ვიტყვი რატომაც და მაგრამ წლის მანძილზეც და განისაზღვრა Dow Jones-ი სადაც 14%-ზე მეტი, S&P 500 და Nasdaq-ი 0.4-0.5%-ით გაიზარდნენ, თუმცა წლის მანძილზე S&P გაზრდილია 19%-ზე მეტით, ხოლო Nasdaq-ი გაზრდილია 22%-მდე 21.9%-ით. საკმაოდ კარგი ზრდებია, თუ შევხედავთ, ესე ვთქვათ, ამერიკულ საფონდო ბაზრებს მიმდინარე წლის მანძილზე, ანუ 8 თვის პლუს მიმდინარე თვე. რაც შეეხება ეკონომიკურ მოვლენებს, როგორც აღნიშნე, ჩვენ მესამე კვარტლის ფინანსური შედეგების სეზონში ვართ, შეიძლება ითქვას, ამერიკული კომპანიები ფინანსური შედეგებს აჩვენებენ. გასულ კვირას რამოდენიმე ამერიკულმა კომპანიამ იყო ფინანსური შედეგები დადო. კარგი შედეგები ჰქონდათ ფინანსურ ორგანიზაციებს, JP Morgan-ს, Goldman Sachs, Netflix-მა აჩვენა საკმაოდ კარგი ფინანსური შედეგები. ერთმა ორმა კომპანიამ აჩვენა ჯანდაცვის სფეროში საკმაოდ კარგი ფინანსური შედეგები. ეს ბუნებრივია ამან დადებითი იმპულსი მისცა ბაზრებს, თუმცა მეორეს მხრივ ეკონომიკას დააწვა, ესე ვთქვათ, მაკროეკონომიკური ინდიკატორები, რაც გასულ კვირას გამოვიდა, წარმოების მიმართულებით იყო შემცირება და სწორედაც ამიტომ დავინახეთ Dow Jones-ის შემცირება სხვა ინდექსებთან შედარებით. ასევე შემცირება იყო უძრავი ქონების გარკვეულ ინდიკატორებში, ძირითად ინდიკატორებში, ერთგან დავინახეთ ოდნავ დადებითი მაჩვენებლები და საცალო გაყიდვებში იყო შემცირება სექტემბრის თვეში, რაც თებერვლის შემდეგ არ ყოფილა, თუმცა ანალიტიკოსები იძახიან, რომ ანუ შემცირება არ ყოფილა, ზრდის შემცირება იყო 0.3%-იანი და იყო, როცა ანალიტიკოსები გაცილებით მაღალ დას ელოდებოდნენ, თებერვლის შემდეგ ესეთი დაბალი მაჩვენებელი არ ყოფილა, თუმცა ანალიტიკოსები ამას პესიმისტურად არ უყურებენ საცალო ნაწილს, იმიტომ რომ ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე შემცირებული უმუშევრობა გვაქვს მიმდინარე წლის მანძილზე, ამავდროულად ესე ვთქვათ საათობრივი ანაზღაურება ამერიკაში კარგად გამოიყურება მათ ესე ვთქვათ სამუშაო ბაზარზე და შესაძლოა ელოდებიან რომ ეს გამოწვეული იყო ესე ვთქვათ ერთჯერადი one-off გარკვეული ინდიკატორის გამო და უახლოესი 3 თვის მანძილზე ელოდებიან რომ ეს მაჩვენებელი გამოსწორდება. რაც შეეხება ობლიგაციების ბაზარზე ისევ ხედავთ გაზრდილ მოთხოვნას ამერიკული ვთქვათ სახაზინო ვალდებულებების მიმართ ისევ გაიზარდა ფასი და მათ ეს ამონაგების შესაბამისად შემცირდა, ასევე დაბალ რისკიანი კორპორატიული ობლიგაციების მიმართ ისევ დავინახეთ მაღალი მოთხოვნა ამერიკული კორპორატიული ობლიგაციების მიმართ, რაც კიდევ ერთხელ მიუნიშნებს იმას, რომ მიუხედავად ასეთი გაზრდილი აქციების ბაზრებისა, ინვესტორები უფრო და უფრო მეტად განიხილავენ დაცულ აქტივებს, როგორც არის კორპორატიული ობლიგაციები. რაც შეეხება ოქროს და ნავთობს, ნავთობის ფასი გასულ კვირას შემცირდა 1.7%, თუმცა წლის მანძილზე 18%-იან დას ოდნავ მეც მაინც ინარჩუნებს, ოქროს ფასი ოდნავ გაიზარდა 0.07%-ით და წლის მანძილზე სადღაც 16%-ზე ოდნავ მეტით არის გაზრდილი. ევროზონას რაც შეეხება, ევროზონაში დავინახეთ სხვადასხვა ესე ვთქვათ განვითარება ინდექსების ფასების, მაგალითად STOXX 600 ოდნავ გაიზარდა, შეიძლება თქვას ვარ შეცვლა 0.06%-ით, თუმცა წლის მანძილზე გაზრდილია 16%-ზე ოდნავ მეტით. რაც შეეხება DAX-ი და CAC 40, ანუ გერმანული ინდექსი და ფრანგული ინდექსი DAX-ი გაიზარდა საკმაოდ კარგად 1%-ზე ოდნავ მეტით, თუმცა CAC 40 ოდნავ შემცირდა, თუმცა ორივე მათთაგანი 19%-ზე მეტით არის გაზრდილი მიმდინარე წლის მანძილზე. FTSE 250 ბრიტანული ინდექსიც კარგად გაიზარდა, სადაც 1%-მდე და წლის მანძილზე 15.9% არის გაზრდილი. FTSE 100 მეორე ბრიტანული ინდექსი შემცირდა 1.3% და წლის მანძილზე 6.9% არის გაზრდილი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, ანუ ბრიტანული ინდექსების და ევროზონის ინდექსების საკმაოდ კარგ გზას აჩვენებენ, შენთვის არ იყოს მიმდინარე წლის მანძილზე. რაც შეეხება ევროზონაში მთავარი ამბავი არის Brexit პროცესი, ვიცით რომ გასულ კვირას ესე ვთქვათ Brexit პროცესი შეფერხდა, ევროკავშირმა ახალი ხელშეკრულება წარუდგინა ბრიტანეთის გავერმენტს, ბრიტანეთის ხელისუფლებას. მიმდინარე კვირას ჩანიშნულია ესე ვთქვათ საგანგებო სესია ბრიტანეთის პარლამენტში და თუ პარლამენტმა არ დაამტკიცა ეს ხელშეკრულება, არ არის გამორიცხული რომ ესე ვთქვათ არ არის გამორიცხული, კი არა 31 ოქტომბერს Brexit არ დაიწყება და შეიძლება მეორე რაუნდი რეფერენდუმის ჩატარდეს Brexit-თან დაკავშირებით. ნახოთ მან როგორ გამოვითარდება მოვლენები. მაპატიებ
ვიდრე გადაინაცვლება აზიისკენ, აი თუ შეიძლება ესეთი თემა, რომ ამ Brexit-ის საკითხმა საერთაშორისო სავაჭრო ომებთან ერთად შექმნა ასევე გარკვეული არასტაბილურობა ევროპაში, რამაც პირადად ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე სტაბილურად მზარდი ეკონომიკის, გერმანიის ეკონომიკას გულისხმობ, პროგნოზები 2020 წლისთვის გადახედეს და ამის მიზეზად ასახელებენ მარტივად ორ თემას. სრულიად გაუგებარი ვითარება Brexit-ის ირგვლივ და მიმდინარე სავაჭრო ომები. ეს კიდევ ერთი ტორტმანი გამოჩნდა. ამ შემთხვევაში შენ კი რეზუმირება გაუკეთე, მაგრამ აი გერმანიის ეკონომიკის ეს თემა რო არ გამომეყო, ვიდრე აზიაზე გადახვალ არ შემეძლო. ნამდვილად გიორგი, გერმანიის ეკონომიკას ძალიან დააწვა Brexit-ის პროცესი და ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო დაძაბულობა, იმიტომ რომ გერმანიის ეკონომიკა ექსპორტზე ორიენტირებული ეკონომიკა და პირველ რიგში მათი წარმოების და შესაბამისად ექსპორტის მაჩვენებლები საკმაოდ სულად გამოიყურება. შეიძლება არ იყოს 2020 წლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი შეამცირეს გერმანიის ეკონომისტებმა, სახელმწიფო ორგანიზაციებმა 1.5%-მდე, მიმდინარე ეკონომიკური ზრდა 0.7%-ს ინარჩუნებენ და ფიქრობენ, რომ ესეთი მაჩვენებელი გამოვა, თუმცა გერმანიის ეკონომიკა ნომინალურად მსოფლიოში 4 მსხვილეს ეკონომიკაში შორის ევროზონაში ყველაზე მსხვილია და შესაბამისად იქ ეკონომიკური ზრდის შესუსტება ბუნებრივია თელ ევროზონას აწვება. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში დავინახეთ 3.2%-იანი და ინდექსის ნიკეი 3.2% გაიზარდა, საკმაოდ კარგი და იყო კვირის მანძილზე. თლიანად თუ შევხედოთ მიმდინარე წლის მანძილზე ნიკეი 225 გაზრდილია 12%-ზე ოდნავ მეტით. ზოგადად იაპონიის ეკონომიკა თვისობრივად ძალიან გავს გერმანიის ეკონომიკას, საკმაოდ ექსპორტზე ორიენტირებულია და უბრალოდ როგორც გერმანიაში ასევე იაპონიაში საკმაოდ დაბალი საპროცენტო განაკვეთებია და ამ მიმართულებით კიდევ უფრო მეტად ესე ვთქვათ უარყოფითი მოლოდინებია იმ ნაწილში, რომ მესამე კვარტლის ინფლაცია გამოვიდა 0.3% იაპონიაში და ძალიან დაბალია, ბევრად დაბალია, ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებოდნენ და ეს ქმნის იმის კაფიო საფუძველს და მოლოდის, რომ იაპონიის ცენტრალური ბანკი კიდევ უფრო მეტად შეამსუბუქებს მონეტარულ პოლიტიკას და ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში ყველაზე მსუბუქი მონეტარული პოლიტიკა გვაქვს, ასე რომ ის უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები შეიძლება კიდევ უფრო უარყოფითი დავინახოთ იაპონიაში, ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. ზოგადად მესამე კვარტალში იაპონიაში ფიქრობენ, რომ ეკონომიკის შემცირება ექნებათ, წლის მანძილზე ფიქრობენ, რომ ეკონომიკური ზრდა ექნებათ ალბათ 0.5-0.6%-ის ფარგლებში. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთი და ამერიკა მთავარი თემებია. ჩინეთში ინდექსი დავარდა, შანხაი კომპოზიტი 3%-ზე ოდნავ მეტი, თუმცა 17%-იან ზრდას მაინც წლის მანძილზე ინარჩუნებს. ეს მაჩვენებელი 24% იყო 2 თვის წინ, ანუ ბოლო რამოდენიმე ესე ვთქვათ კვირა 4-8 კვირაზე მეტია რაც შანხაი კომპოზიტი დაბლა მოდის. მთავარი ამბავი არის, რომ მესამე კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებელი ჩინეთში გამოვიდა 6%, რამაც სრულად გაუცრუა იმედები ანალიტიკოსებს და ეკონომისტებს 6%-ზე გაცილებით მეც მოელოდებოდნენ. ეს იყო საკმაოდ კრიტიკული ეკონომიკური ინდიკატორი და მაგრამ ეკონომისტები მაინც მოელოდებიან იმას, რომ ჩინეთი თავის ტარგეტირებულ ეკონომიკურ ზრდასაც 6.2%-ია, მაინც მიმდინარე წლის მანძილზე მიაღწევს, მიუხედავად საკმაოდ ესე ვთქვათ საკმაოდ ცუდი ეკონომიკური შედეგის მესამე კვარტალში. ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები ჩინეთსა და ამერიკას შორის მოლაპარაკებები ოდნავ კარგად გამოიყურება, თუმცა ეკონომისტების მოსახინან ბუნდოვანობა მაინც ძალიან მაღალია. მადლობა დიდი გოგა მელიქიძეს, ძალიან საინტერესო ჩართვისთვის. საუბარს ვაგრძელებთ მის კოლეგასთან, ასევე გალტენ დაგარდის წარმომადგენელთან. იგი ამ საინვესტიციო ბანკის ეკონომისტია, ლაშა ქავთარაძე უკვე წარგიდგინეთ. დილა მშვიდობის. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე რჩება შტაბეშტილება, ჩვენ არ თუ კიდე ჭირდება ჩვენ საქმიან მაყურებელს წარდგენა, ჩვენ ყოველკვირეულად მიმოვიხილავთ იმ განახლებულ ინფორმაციას, რომელიც სხვადასხვა რეჟიმით და სხვადასხვა სიხშირით მოდის ამ შემთხვევაში საიმისოდ, რომ განახლდეს ეკონომიკური მიმოხილვა მიმდინარე პროცესებისა, რომელიც ასევე გვაძლევს ცოტა დიდი სურათის დანახვის საშუალებას. გვაქვს რამდენიმე სიახლე, გულისხმობ სტატისტიკის დონეზე, ინფორმაციის დონეზე, ციფრების დონეზე, იქნება ეს ეროვნული ბანკის მიერ მოწოდებული ინფორმაცია შემოსავლებთან დაკავშირებით ტურისტული ინდუსტრიიდან, თუ ბევრი სხვა რამ, მაგრამ მაინც მინდა დავიწყო ხვალინდელი ღონისძიებიდან. ხვალ არის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომა და ჩვენ სამში, ამ შემთხვევაში ლაშა ქავთარაძე, ბექა ბაციკაძე და გიორგი ისაკაძემ იქნებ შევთანხმდეთ, ან არ შევთანხმდეთ და ნიზლავი დავდოთ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული ეროვნული ბანკისგან ხვალ. ვისარგებლებ ამ წუთში მოდერაციით და ვიტყვი, რომ ხვალ ჩემი აზრით 0.5%-ით ის
გაამკაცრებს. 2.25 თქვენ კი ბატონო ლაში. თქვენ რას ფიქრობთ გაამკაცრებს? ან ერთი მხართ მართალი და ან თქვენ ამ შემთხვევაში სადახართ? მოლოდინი არის 0.5 უფრო 0.5% რომ გაიგეთ იქნება გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა, იმიტომ რომ რაც ასე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის საზომები იქნა გამოყენებული, ჯერჯერობით გავლენა ნაკლები ქონდა ლარის კურსზე, თუმცა ლარის კურსი დასტაბილურდა ამჟამად 1.297-ის ფარგლებში და თქვენ თვლით რომ ეს დასტაბილურების ნიშნებია 97-ზე რა ხანია? ამ პერიოდში რასაც უყურებთ ამ ნიშნულის ირგვლივ ეყევოს, მაგრამ ეს არის ისეთი ნიშნული, რომელიც ინფლაციაზე ისევ ზეწოლას ახდენს და ამიტომ იმისათვის რომ ასე ვთქვათ ინფლაცია არ იქნას გადაზრდილი შემდეგ უფრო მაღალ მაჩვენებლებში საჭირო არის კიდე ჩვენი მოლოდინით რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი აიწიოს კიდე 0.5. კარგი, ჩვენ ხვალ შუადღისთვის ეს ყველაფერი გვეცოდინება და უკვე შესაბამის კომენტარებს გავაკეთებ, თუმცა მოდი სანამ ბალანსზე და სხვა ინდიკაციებზე გადავალთ, რახან ეროვნული ბანკი ვახსენეთ ლაშა, მათ უკვე შეავს ეს ტურიზმთან დაკავშირებული შემოსავლებით, თითქმის ჩვენ შეგვიძლია 3 თვის სურათი დავდოთ დრამატული ორთვიანი კლების შემდეგ, რომელიც მომდინარეობდა შემოსავლებში, რომელიც თუ არ ვცდები $120 მილიონ შეადგენდა. დღეს რა ვითარება არის, ვიცი რომ პოზიტივია ჩვენა ბოლო თვემ, მაგრამ როგორ შეიკრა 3 თვის ბოლო მონაცემი? ნუ მოგეხსენებათ პირველი, როდესაც ასე ვთქვათ ემბარგო დაწესდა ივლისიდან მოყოლებული, ივლის-აგვისტოს პერიოდში იყო შემცირება და ეს შემცირება ასე ვთქვათ შეიძლება ყოფილიყო უფრო მეტი გამომდინარე იქიდან რომ ვთქვათ მეთოდოლოგიური განსხვავებები არსებობდა, თუმცა როდესაც უკვე 3 თვე რომელიც წარმოადგენს კვარტალურ ჭრილში უფრო მეტი ინფორმაცია არის გასულებთან და შემოსულებებთან დაკავშირებით და ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით ეროვნულმა ბანკმა დააკორექტირა ივლისის და აგვისტოს ასე ვთქვათ სრდის მაჩვენებლები და შესაბამისად თუ მანამდე იყო თქვათ 100 მილიონით შემცირება, ეხლა დაახლოებით 40 მილიონით დაკორექტირდა პოზიტიურისკენ, ასე ვთქვათ ეს მაჩვენებელი. ანუ შესაბამისად კლებად შემცირდა. კლებად შემცირდა და ჯამურად რომ ავიღოთ პირველ 9 თვეში 2019 წლის 9 თვეში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 2.6 მილიარდი არის, რომელიც 0.5%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიურ პერიოდს. ანუ ზრდა ჯამურად მაინც გვაქვს. შემოსავლების ეროვნული ბანკის თემასთან მნიშვნელოვანი იყო ინფორმაცია ფულად გზავნილებთან დაკავშირებით, რომელიც რეკორდულად არის, ხო? წელს გაზრდილი, მათ შორის ზრდა იყო სექტემბრის თვეშიც, მათ შორის წლიურად არის 8.9%-იანი ზრდა. ძირითადი ასე ვთქვათ განმაპირობებელი ზრდისა, რომელი ქვეყნები იყო, საიდანაც გადმორიცხვები გაიზარდა, იყო მათ შორის შემცირებად რუსეთს მიმართულებით. რემიტენსები დაახლოებით 14% გაიზარდა სექტემბერში, მართლაც მაღალი არის და წლიურ ჭრილში 8.5% უკვე გვაქვს 1.3 მილიარდი. ძირითადად ფულადი გზავნილები გაზრდილი არის ევროკავშირიდან. დაახლოებით სექტემბერში 22%-ით გაიზარდა ფულადი გზავნილები, რომელიც შეადგენს მთლიანი ფულადი გზავნილების 38% და ეს ტრენდი არის წლიდან წლამდე მზარდი. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, ასევე მზარდი არის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისრაელიდან, უკრაინიდან. ეს არის ასე ვთქვათ წამყვანი ქვეყნები, საიდანაც ფულადი გზავნილები იზრდება. რაც შეეხება კიდევ ერთ ქვეყანას, ეს არის თურქეთი, თუ მაგალითად ივლისამდე უარყოფითი, ანუ მცირდებოდა ფულადი გზავნილები, უკვე აგვისტოს-სექტემბერში ზრდა დაფიქსირდა და ეს ზრდა ძირითადად იხსნება იმით, რომ წინა პერიოდში ბაზა მაღალი იყო, 2018 წლის აგვისტოდან მნიშვნელოვნად შემცირდა, იქიდან გამომდინარე, რომ ლირა რეკორდულად გაუფასურდა და ეხლა უკვე ზრდა გვაქვს და ველოდებით, რომ წლის ბოლომდე ესეთი ტრენდი გაგრძელდება. რაც შეეხება რუსეთიდან ფულადი გზავნილები მცირდება არა მხოლოდ ივლისიდან, არამედ წინა პერიოდებიდან. და 2018 წლიდან მოყოლებული თუ ადრე იყო, თქვათ 29% რუსეთიდან ფულადი გზავნილების თლიან ფულადი გზავნილებში, ეხლა დაცემული არის 24%-მდე. თუმცა სექტემბერში უნდა აღინიშნოს, რომ უფრო ნაკლები ტემპით შემცირდა ვიდრე წინა თვეებში, მაგალითად აგვისტოში დაახლოებით 14.9% იყო შემცირება. თურქეთიდან ზრდა ხო არ იყო თან დაკავშირებული ამ სამუშაოებთან, ამ პერიოდულ სამუშაოებთან. სეზონურ გულისხმობ? რა თქმა უნდა, პერიოდულ სამუშაოებთანაც არის დაკავშირებული, თხილი სეზონი არის და გარკვეული ჩაი და ამბავი. კარგი. ანალიტიკოსთა მოსაზრებები მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ ისე არ გაგიშვათ, ეს
გადაცემის ბოლო კითხვაში მაქვს მანამდე თქვენი პროგნოზები უნდა მოვისმინო ეს ბოლოსკენ, მაგრამ მანამდე მაინც მაინტერესებს სავაჭრო ბალანსთან დაკავშირებული ვითარება, ჩვენ ექსპორტ-იმპორტთან დაკავშირებით გვაქვს განახლებული თემა. ორი საკითხი ბატონო ლაშა, ანალიტიკოსების გარკვეული ნაწილი მიიჩნევს, რომ გამოჩნდა ცუდი ინდიკაცია სავაჭრო ბალანსის შესაძლო გაუარესებასთან დაკავშირებით. ჩვენ რაც მოვასწარეთ ერთმანეთში საუბარი, ეს ძირითადად შესაძლოა აიხსნას იმპორტის მოჭარბებით და გაზრდილით. თქვენ პირადად რა შეფასებას გააკეთებდით და როგორ განაახლეთ ექსპორტ-იმპორტის მონაცემები ამ კვირისთვის? რაც შეეხება სავაჭრო ბალანსს, რა თქმა უნდა, ცოტათი დაგეთანხმებით, რომ შარშან 2018 წლის ნოემბრიდან მოყოლებული სულ გაუმჯობესება ჰქონდა სავაჭრო დეფიციტის და სექტემბერი არის პირველი თვე, როდესაც სავაჭრო დეფიციტი გაიზარდა და ეს ზრდა არის დაახლოებით 6.6%-ით. ახლა რატომ მოხდა ესე? ეს მოხდა იმიტომ, რომ ექსპორტი მცირედით გაიზარდა 0.5%-ით, ხოლო იმპორტი გაიზარდა 4%-ით, რომელიც წინა თვეებში მაისიდან მოყოლებული სულ მცირდებოდა და ეს შემცირების ტემპი ძალიან მაღალი იყო. ეხლა რა მოხდა იმპორტის მიმართულებით? იმპორტის კატეგორიებს პროდუქტებს თუ შევხედავთ, ნავთობპროდუქტები იყო ის კატეგორია, ის ჯგუფი, რომელიც წინა პერიოდებში მცირდებოდა და ივლիս-სექტემბრის პერიოდში უკვე ამ მიმართულებით თქვათ ზრდა გვაქვს. ნავთობპროდუქტები გაიზარდა და რომელმაც ასე ვთქვათ მოახდინა მნიშვნელოვანი გავლენა ამ იმპორტის მთლიან ზრდაზე და ასევე იყო სხვა ნავთობპროდუქტები და სხვა პროდუქტი არის ეს ასევე შაქარი. შაქარი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი და ახლობლად 4%-იან ზრდაში 1.2% პუნქტი შაქრის გამოიყო და ეს შაქარის სეზონთან დაკავშირებულია. არა რა მურაბა. მოგეშინია ზოგიერთები ღვინოში სარაკლია. რა თქმა უნდა და ასევე იყო გაზის იმპორტის ზრდა, რომელიც ალბათ ელექტროენერგიის დეფიციტთან იყო დაკავშირებული და ასევე გვაქვს კიდევ ელექტროენერგიის იმპორტის ზრდა. ანუ ეს 4 ასე ვთქვათ კომპონენტი იყო, რომელმაც გამოიწვია იმპორტის ზრდა. რაც შეეხება ექსპორტს, ექსპორტში ჩვენ გვქონდა ზრდა, მაგალითად სომხეთისა და ჩინეთის მიმართულებით ძალიან მაღალი იყო, მაგრამ ასევე კლება იყო მაღალი ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის მაგალითად ევროპის ქვეყნები, ბულგარეთი, ასევე შემცირება ჰქონდა აზერბაიჯანის და ჩინეთზე არის დრამატული ზრდა და დანარჩენებზე ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებით ამათმა დააბალანსა ეს მნიშვნელოვანი ზრდა კლების მიმართულებით. თუმცა რა შეხედოთ ახლა ჯამურად 9 თვის განმავლობაში, 9 თვის ჭრილში ექსპორტი ისე პოზიტიურია, ორნიშნა რიცხვით არის გაზრდილი 11.1% არის, იმპორტი შემცირებული არის 3.3%-ით, სავაჭრო ბალანსი ისევ გაუმჯობესებულია და ვთქვათ ჩვენი მოლოდინი არის, რომ სექტემბრის აი ამ გამოვლენამ იმპორტის ზრდა არ უნდა გაგრძელდეს შემდეგ თვეებში. ანუ ისე უნდა გქონდეს სავაჭრო. ანუ ეს ტრენდი არ იქნება, იქნება ერთჯერად. გავიქ. ლაშა, რახან ახსენეთ თქვენი მოსაზრებები? ძალიან მოკლედ მინდა თქვენი ასე ვთქვათ პროგნოზები 2020-თან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიცი რომ ანალიტიკოსებმა გალტენდაგარჩი თითქმის ყველაფერს მოუყარეთ თავის აიმისოთ რომ წინასწარი პროგნოზები დადოთ. მათ შორის ხელთ გაქვთ უკვე სავალუტო ფონდის მოსაზრებებიც. სავალუტო ფონდის მოსაზრებებზე მეტად მე ამ შემთხვევაში მაინტერესებს გალტენდაგარტის მოსაზრებები. რას აპროგნოზირებთ საქართველოს ეკონომიკასთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში უკვე 2020-ში? ჩვენი პროგნოზი არის, რომ მიმდინარე წელს ეკონომიკური ზრდა გვექნება 4.5%, ხოლო 2020 წლისთვის გვაქვს 4.7%. ნუ ეს 4.7% ფაქტობრივად დიდად არ განსხვავდება ვთქვათ საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზისაგან, რომელიც 4.8% არის. და ასევე მაგალითად მთავრობას აქვს წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტი, სადაც 5% არის, ეროვნული ბანკის პროგნოზი 4.5%. ანუ დაახლოებით აი ამ საზღვრებში 4.5-დან 5-ის ფარგლებში მერყეობს ეს პროგნოზები. მნიშვნელოვანი ის არის, რომ სავალუტო ფონდმა რეგიონის ქვეყნებს შეუმცირა ეკონომიკური ზრდის პროგნოზი და ასევე შეამცირა გლობალური პროგნოზი. მაგალითად აპრილის თვეში თუ პროგნოზირებდა სავალუტო ფონდი, რომ მსოფლიო ეკონომიკა გაიზრდებოდა 3.3%-ით, უკვე 3%-მდე შემცირდა ეს, ხოლო მომავალ წლისთვის მსოფლიო ეკონომიკა 3.4%-ით იქნება გაზრდილი. მომავალი წელი საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზების მიხედვით უფრო ოპტიმისტური არის, იმიტომ რომ გაზრდილი არის, ასე ვთქვათ, ამ რეგიონის ქვეყნებშიც
ასე ვთქვათ, მიმდინარე წელთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი და გამოვყოფ, რომ 2020 წელს სავალუტო ფონდის პროგნოზით სომხეთის და საქართველოს ეკონომიკა გაიზრდება ერთნაირად 4.8%-ით, ასევე კარგი ზრდა იქნება აზერბაიჯანში, რუსეთშიც გამოცოცხლება იქნება, ასევე თურქეთში, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ შარშანდელთან მოყოლებული მინუსი იყო და პირველი მეორე კვარტალის ასე ვთქვათ მინუსებში არის, წლის განმავლობაში მაინც 0.2%-იან ზრდას პროგნოზირებს მიმდინარე წლისთვის და 2020 წლისთვის 3%-იან ზრდას. გონი გაიგეს იმათაც რო არჩევნები გვაქვს და ერთი რაც ასე ვთქვათ შეგვიძლია შევამჩნიოთ ის რომ წინა პერიოდ რეგიონის ქვეყნებიდან ჩვენ ყოველთვის უსწრებდით მაგალითად მთლიანი შიდა პროდუქტით ერთ მოსახლეზე სომხეთს. სომხეთს არა, წელს იქნება წელს იქნება ესეთი წელი, როდესაც სომხეთი გავიზრდებს. სომხეთის ეკონომიკა კარგ ხასიათზეა, როგორც ნიკოლ პაშინიანი პერიოდულად თავისი სხვადასხვა სელფებით გვატყობინებს და ასე ვთქვათ ქოქავს იქაურობას. კი ბატონო, ასეა წლევანდელ წელს სამწუხაროდ და საბედნიეროდ ჩვენი მეზობელი სომხეთისთვის მოგვიწევს მათთვის მიულოცვა გაცილებით მეტი ზრდისა და აქტივობისა, ვიდრე ჩვენ გვაქვს, თუმცა ვნახოთ, გაისად რა და როგორ იქნება. ლაშა, მადლობა. წარმატებები გალდენ-დაგარს, ლაშა ქავთარაძეს მადლობა, გალდენ-დაგარის ეკონომისტი, ვსტუმრობდა საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ ახლა შეგვიძლია პაუზა გავაკეთოთ, მცირედი, გავალთ რეკლამაზე. საინტერესო სტუმართან მოგვიწევს საუბარი, მას უკვე დიდი ხანია გველოდება სტუდიის კულისებში. დავით ნარმანია, სემეკის თავმჯდომარე, იქნება უკვე რამდენიმე წუთში საქმიანი დილის სტუმარი.
თბილისის ყოფილი მერი დავით ნარმანია საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნული კომისიის თავმჯდომარედ. იგი 3 წლის ვადით იქნა არჩეული. სემექსში შესაბამისი არჩევნები გუშინ გაიმართა. დავით ნარმანია არჩევნებზე ერთადერთი კანდიდატი იყო. როგორც სემექსში განმარტავენ, ახალი პროცედურების მიხედვით კენჭისყრის შედეგების დამტკიცება მოხდება უკვე საჯარო სხდომაზე. თავმჯდომარის უფლებამოსილების ვადის ათვლა იწყება საჯარო სხდომაზე კენჭისყრის შედეგების დამტკიცების მომენტიდან. ამ თემაზე მე ბევრი ვისაუბრე ადრე, რომ სემექის თავმჯდომარის ასარჩევად პარლამენტმა საკანონმდებლო ცვლილებებიც განახორციელა, რადგან თავდაპირველად დავით ნარმანიას კანდიდატურა საკანონმდებლო ორგანოს დასამტკიცებლად პროცედურების შესაბამისად საქართველოს პრეზიდენტმა მთავრობასთან შეთანხმებით წარუდგინა, ხოლო პარლამენტის პლენარული სესიაზე უკვე საკითხის კენჭისყრის დროს ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრმა ქალბატონმა ხათუნა გოგორიშვილმა განაცხადა, რომ მოქმედი კონსტიტუციის თანახმად პრეზიდენტს სემექის მხოლოდ წევრობის კანდიდატის წარდგენის შესაძლებლობა აქვს და არა თავმჯდომარისა. შესაბამისად კენჭისყრა მაშინ ჩავარდა და პარლამენტს მოუწია საკანონმდებლო ცვლილებებისთვის მიემართა, რის შედეგადაც ამიერიდან სემექის თავმჯდომარეს თავად კომისიის წევრები ხმათა უმრავლესობით დაირჩევენ. როგორ ირჩევდნენ ადრე სემექის თავმჯდომარეს, რა გამოგჩა მათ შორის ჩვენს პროცედურებში, რატომ გაჭიანურდა დავით ნარმანიას შერჩევა დამტკიცების პროცედურები, როგორ აფასებს იგი წინამორბედის საქმიანობას, რას აპირებს თავად და რა ბედიელის ტარიფებს. სწორედ დავით ნარმანიასთან ვიწყებ საუბარს ბექაბაციკასთან ერთად. ბატონ დავით. მოგესალმებით დილამშვიდობის. რაღაცა მახსოვს წუხდი რამდენიმე კვირის წინ ამ თემასთან დაკავშირებით. წუხილის თემა უფრო მეტად ის იყო, რომ ასე ვთქვათ, თქვენს ალტერნატივას ნამდვილად არ ველოდი სემექის თავმჯდომარის კანდიდატურაზე, მაგრამ რა გამოგჩა ისეთი ამ პროცედურებთან დაკავშირებით, ბატონო, მათ შორის ჩვენს, რომელმაც ესე გაახანგძლევა და გააჭიანურა თქვენი დამტკიცების პროცედურები. პროცედურებთან დაკავშირებით იურისტები დღემდე მსჯელობენ და ასე ვთქვათ, აზრთა სხვადასხვაობა, ვინაიდან ჩემი წარდგენის პროცედურები ზუსტად როგორც კანონში ენერგეტიკის და წყალმომარაგების შესახებ იყო გაწერილი წინა რედაქციაში, ისე მოხდა. მთავრობასთან შეთანხმებით პრეზიდენტმა გააკეთა წარდგენება და პარლამენტში დაიწყო არჩევის პროცედურები. მე გავაკეთე შესაბამისი მოხსენება დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტზე და ასე შემდეგ. თუმცა ვინაიდან სესიაზე კენჭისყრის დროს დადგა საკითხი კანონის ამ ნორმის არაკონსტიტუციურობასთან დაკავშირებით, მაინც პარლამენტმა ასე ვთქვათ, აიღო ტაიმაუტი და არჩია რომ კანონმდებლობა დაეზუსტებინა და ასე ვთქვათ, სემექში არჩევნების წესი და მეორე მარეგულირებელში კომუნიკაციების მარეგულირებელში არჩევნების წესი ერთმანეთის მსგავსი გაეხადა. პარალელურ რეჟიმში მეორე მარეგულირებლის კანონმდებლობაში ცვლილებები ხორციელდებოდა. ამდენად ასე ვთქვათ, დააზუსტდა პროცედურები და სემექში გადმოინაცვლა არჩევის წესმა დიახ პარლამენტისა. დავით ლეგიტიმაციის სრულად შესვლამდე დღეს 11 საათზე იქნება უფლებამოსილების ცნობა კომისიის ხდომაზე და შეუდგები მუშაობას. ვადის ათვლა დაიწყება დღეს. ვადის ათვლა დაიწყება დღეიდან უფლებამოსილების ცნობიდან. და მნიშვნელოვანია ის, რომ თავის დროზე როცა ახალი კონსტიტუცია მიიღეს, კონსტიტუციაში წერია, რომ პრეზიდენტი წარადგენს კომისიის წევრს და ამოვარდნილია, არ ვიცი რატო ამოვარდა ძველი რედაქციისგან განსხვავებით, რომ თავმჯდომარეს არ წარადგენს. თუმცა ახლა წევრი წარადგინო და თავმჯდომარე არ წარადგინო, ცოტა არალოგიკურია ესეც, ამიტომაც მაინც პარლამენტმა არჩია და ალბათ სწორადაც რომ დაეზუსტებინა ნორმა და ამის საფუძველზე იმიტომ რომ ელემენტარულად თქვენი თემა არაპერსონიფიცირებული ამ შემთხვევაში ისევ ხათუნა გოგორიშვილს დავესესხები, შეიძლება ყოფილიყო იგივე საკონსტიტუციო სასამართლოს განხილვის თემა, ანუ პოლიტიკური საკითხი. უფრო დიდი ხნით გაჩერებული იყო ორგანიზაცია ხელმძღვანელის გარეშე, ვიდრე თქვათ ამ დროებით გარდამავალ პერიოდში. კარგი, თქვენთვის სემეკი ამ სიტყვის პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობითაც როგორც პროფესიონალი ეკონომისტისთვის უცხო სტრუქტურა არ არის. ბოლო პერიოდის განმავლობაში სწორედ მათ საქმიანობიდით არ ჩემი კითხვაა ფორმალური, მაგრამ მნიშვნელოვანია შევაფასოთ ირინა მილორავას სემეკის თავმჯდომარეობის 7 წელი თუ არ ვშტები 6 წელიწადი კი ბატონო, რაც ის ამ თანამდებობაზე იმყოფება და მათ შორის ის პერიოდი თქვენ წელიწადზე მეტი მოგიწიათ, ხო ბატონო დავით? თითქმის 2 წელი. თითქმის 2 წელია იყოფა. კი ბატონო, აი როგორ ეს პერიოდი რეალურად როგორ შეიძლება რომ ჩვენ შევაფასოთ? მე ბოლო 2 წლის განმავლობაში ვინაიდან სემეკის წევრი ვიყავი და ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობდი ორგანიზაციაში, კარგად დავინახე რომ
ეს არის წელში გამართული, კარგად აწყობილი მენეჯმენტის მქონე ორგანიზაცია, ძალიან კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტებული. აქ არიან ადამიანები, რომლებიც სემეკის შექმნის დღიდან მოყვებიან ორგანიზაციას და აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება და ინსტიტუციური მეხსიერება, რაც მნიშვნელოვანია ყველა ორგანიზაციისთვის. ასევე არიან ძალიან კარგი ახალგაზრდა კადრები, რომლებმაც ძალიან ბევრი სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილება შეისწავლეს, აქვთ კარგი საბაზისო განათლება და აქედან გამომდინარე ძალიან კვალიფიციურად მსჯელობენ სხვადასხვა საკითხებზე, ასე რომ ამ თვალსაზრისით ნამდვილად გამართული ორგანიზაციის ხელმძღვანელობა მომიწევს და შიდა მენეჯმენტში რაიმე სახის არსებით ცვლილებებს არ გეგმავ, რაც კარგია, პირდაპირ შემიძლია ასე თქვა გადავიდე საქმეზე ადმინისტრაციული შარევების გარეშე. ბევრი სიახლე დაინერგა გამწყების განმავლობაში სემეკში, მათ შორის მოხალხეთა უფლებების დაცვით კუთხით, მათ შორის ტარიფების დადგენის მიმართულებით და ბევრი სიახლე იყო, რომელზეც ცხადი არ მოყვებით, იმიტომ რომ იყო ჩვენს ეთერში ამ სიახლეებზე საუბარი, მაგრამ სემეკის ასე თქვა უფლებამოსილება კანონი, რომელიც განხილვები მიმდინარეობს, იზრდება, ბევრი ფუნქცია ემატება, მათ შორის ბაზარი უფრო უნდა გახდეს ლიბერალური, მათ შორის ენერგეტიკის პირველი ენერგეტიკის ნაწილში, მეორე გაზის სექტორის ნაწილში, გასაგებია მენეჯმენტში არ გეგმავთ აი ამ რაღაცა ცვლილებების შეტანას, მაგრამ რაც გეგმავთ 2020 წელს, მას შემდეგ რაც თქვენი ასე თქვა როგორც მარეგულირებლის მათ შორის ფუნქციებიც გაიზრდება, რა გეგმები გაქვთ 2020-ში, მე ვიცი რომ წლის ბოლომდე უკვე უნდა გაიხსნას ბაზარი და შეეძლოთ სუბიექტებს სავაჭრო პლატფორმაზე შესვლა ონლაინ. თქვენ ძალიან საინტერესო რომ ახსენეთ, ეს არის სემეკის სამომავლო საქმიანობის ერთ-ერთი ასე თქვათ მთავარი საქმე და ევროინტეგრაციის კვალობაზე ასე თქვათ ის რეფორმები რაც არის დაგეგმილი მათ შორის ბაზრის გახსნა რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია სემეკს დამატებით ფუნქციებს ასცენს ეს იქნება ბაზრის მონიტორინგის წესების დამტკიცება ჩვენ მზადა გვაქვს ეს პროექტი და ძალიან მალე დამტკიცდება ბაზრის მონიტორინგის წესები ისევე როგორც მზად არის და უახლოეს ხომაზე დავამტკიცებთ ინვესტიციების შეფასების წესს როგორც ელექტროენერგეტიკის და გაზომარაგების სექტორებისთვის, ასევე წყალმომარაგების სექტორისთვის. ეტაპობრივი გახსნა მოხდება ბაზრის წლის ბოლომდე არ გაიხსნება ბაზარი და ვერ გაიხსნება ბუნებრივი, ეს არის რამდენიმე წლიანი პროცესი. და ჩვენ რამდენიმე ქვეყნის გამოცდილება შესწავლილი გვაქვს, ამ ეტაპზეც აკვირდებიან ჩვენი შესაბამისი სპეციალისტები, რომ ამ გახსნის პროცესში რაიმე სახის შეცდომა არ დაუშვათ და სწორად მოვახდინოთ, ასე თქვათ, ბუნებრივი მონოპოლიების სისტემიდან ღია ბაზარზე გადასვლა. რისთვისაც როგორც ასე თქვათ ელექტრონული პროგრამა სოფტი მზადდება, რომელიც იქნება ონლაინ პლატფორმა ენერგიის ყიდვა-გაყიდვისთვის, ერთის მხრივ, მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია ის, რომ ბაზრის ეტაპობრივი გახსნის კვალობაზე იყოს ბაზარზე დაკვირვების მნიშვნელოვანი ინსტრუმენტებით აღჭურვილი მარეგულირებელი კომისია, რისთვისაც ჩვენ ასევე სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებას ვეცნობით. მათ შორის ბაზრის მოთამაშეები, აი მოსამზადებელ პერიოდში ბაზრის მოთამაშეების ავრის მომზადება რა თქმა უნდა, სწავლებასთან დაკავშირებული საკითხები საინფორმაციო კამპანია იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ეგრეთ წოდებული unbundling-ი, ანუ ერთმანეთისგან უნდა გაიყოს გადამცემის სისტემის ოპერატორი და განაწილების სისტემის ოპერატორი, რაც მნიშვნელოვანია, რომ ამ ურთიერთ დამოკიდებულებით მომხმარებელმა არ მიიღოს ზიანი და შესაბამისად მეორე მხრივ პარალელურ რეჟიმში იცით თქვენ რომ კონკურენციის კანონმდებლობაში შედის ცვლილებები, რომელიც პარლამენტში იხილება ასევე და ესეც ინსტრუმენტია იმისა, რომ ერთის მხრივ ჩვენ დავაკვირდეთ ბაზარს და მეორე მხრივ თუ ბაზარზე სუბიექტების მხრიდან კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევას ექნება ადგილი სექტორის სპეციფიკიდან გამომდინარე ჩვენ შევისწავლით და შემდეგ უკვე კონკურენციის სააგენტო გააკეთებს შესაბამის რეაგირებას. ბოლო კითხვა, რადგან უკვე პირდაპირ ეთერში პარალელურ რეჟიმში BMG სოციალში თბილისის Silk Road ფორუმის პირდაპირ ტრანსლაციაც მიმდინარეობს და პრემიერ-მინისტრი სავარაუდოდ რამდენიმე წუთში უკვე მისასალმებელ სიტყვასაც იტყვის და ფორუმი გაიხსნება. მთავარი გამოწვევა არსებული ეკონომიკური ვითარებიდან გამომდინარე ბატონ დავით მაინც რჩება ეროვნული ვალუტის კურსი, რომელიც დრამატულად აისახება, მათ შორის ყველაზე მეტად ტარიფების მიმართულებითაც. ესეც არ არის ახალი თემა პირადად თქვენთვის, სემეკის წევრობიდან გამომდინარე, არის თუ არა აქ რაიმე ინდიკაცია, რომელიც დღეს 22 ოქტომბერს შეგვიძლია დაბეჯითებით თქვა, თქვენ გიწევთ რამდენიმე სავალდებულო განხილვა მიმდინარე წლის განმავლობაში, თუმცა შეგვიძლია თუ არა უკვე ცალსახა რაიმე პროგნოზის გაკეთება.
ელექტროენერგიის და წყალმომარაგების ტარიფები 2017 წლის ბოლოს დადგინდა 3 წლის ვადით და შესაბამისად მათ წელს გადახედვა არ უწევთ, ისინი 2020 წლის ბოლომდე მოქმედებს, ხოლო ბუნებრივი გაზის ტარიფებია დადგენილი 1 წლიანი, რომელიც წინა წლის ბოლოს დადგინდა და ამ წლის ბოლომდე ჩვენ მოგვიწევს ბუნებრივი გაზის სექტორში ახალი ტარიფების დადგენა. ამ ეტაპზე კომპანიებს განაცხადების შემოტანილი აქვს CEMEX-ში და ჩვენი ტარიფების და ეკონომიკური განვითარების დეპარტამენტი სწავლობს ამ საკითხებს. ვალუტის კურსი არის ერთი ფაქტორი, რომელიც მოქმედებს ბუნებრივი ტარიფზე. მეორე მხარეს ჩვენ გვაქვს დანაკარგების შემცირებასთან დაკავშირებული კომპონენტი, გვაქვს ასევე გასანაწილებელი გაზის მოცულობის ზრდის კომპონენტი და სხვა კომპონენტები. ამიტომ ამ კომპონენტების ერთნი, რომელიც საწინააღმდეგოდ მოქმედებენ, მეორე რომელიც სასიკეთოდ მოქმედებენ, ამ ყველაფრის გადათვლა მიმდინარეობს და წლის ბოლომდე ჩვენ დავადგენთ ახალ ტარიფს. თუმცა ამ გადმოსახედიდან, რასაც მე ვუყურებ, თუ სხვა რამე პარამეტრები არ შეიცვალა, ბუნებრივი გაზის სექტორში ტარიფების რაიმე არსებით ზრდას არ უნდა დრამატული ცვლილებას არ უნდა ველოდოთ. დავით ნარმანია, უკვე საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე, სულ რაღაც 1 საათში უკვე ოფიციალურად მოხდება ყველა პროცედურის დაცვითაც უკვე როგორც იქნა შობეს და დასრულდა ეს თემა, იმიტომ რომ ძალიან გაჭიანურდა მისი პოზიციაზე და დამტკიცება ამ რაღაც იურიდიული კოლიზიების თუ არ ვიცი უბრალოდ რაც მინდა მაგაზე გამოვთქვი უკვე ჩემი აზრი. დავით წარმატებას უსურვებ მის გუნდთან ერთად, რომელიც შრომობს CEMEX-ში მრავალი წლის განმავლობაში. სულ მალე როგორც გითხარით, იქნება პრემიერ-მინისტრის ჩართვა. ბექაბაციკაძე რჩება თქვენთან ერთად და გააგრძელებს ჩვენს რეპორტიორებთან ერთად მუშაობას. გავიდეთ რეკლამაზე და როგორც კი დაიწყება პრემიერ-მინისტრის სიტყვა, ეგრევე შემდეგ თავაზე პირდაპირ ეთერში. და კლუბ თბილისის აბრეშუმის ფორუმი, ვიდრე დელეგატები სასტუმროებად ბილტმორში და რედისონის სამუშაო სივრცეებს აითვისებენ. ახლა გახსნის ცერემონიალი მიმდინარეობს, სადაც პრემიერ-მინისტრიც უნდა გამოვიდეს მათ შორის სიტყვით და მან გახსნას ეს ფორუმი. შეგვიძლია ვნახოთ კლიპი, რომელიც ამ წუთებში თბილისის ოპერის ბალეტის თეატრში გადაიცემა. Welcome to Georgia, the place developing partnership for global impact. Please welcome His Excellency, Prime Minister of Georgia, Georgi Gakharia. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო სტუმრებო, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თბილისის აბრეშუმის ფორუმზე. დღევანდელი ფორუმი მისი ორი წინამორბედი ფორუმის წარმატების გამოძახილია. მოხარული ვარ, რომ საქართველო განაგრძობს ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიების მასპინძლობას და დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს 2000-ზე მეტი დელეგატი მსოფლიოს 60-ზე მეტი ქვეყნიდან. ისტორიულად საქართველო ძალზედ მნიშვნელოვან როლს ასრულებდა აბრეშუმის გზის განვითარებაში. თანამედროვე ეკონომიკური ინტეგრაციის და გლობალიზაციის პირობებში, როდესაც უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკურ განვითარებას, ახალი აბრეშუმის გზის კონცეფცია და მასში მონაწილეობა ჩვენთვის კიდევ უფრო მეტი პრიორიტეტი და საამაღლოა. აღსანიშნავია, რომ საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც გამოეხმაურა ჩინეთის პრეზიდენტის ში ჯინპინის ინიციატივას ერთი სარტყელი ერთი გზის შესახებ. ეს ინიციატივა ახალი სავაჭრო სატრანსპორტო დერეფნების შექმნასა და არსებულის გაუმჯობესების თაობაზეა, რომელიც ეფუძნება ქვეყნებს შორის ურთიერთმომგებიანი თანამშრომლობის პრინციპებს და მისი მიზანია ჩინეთსა და პროექტის მხარდამჭერ ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების ხელშეწყობა. საქართველომ მხარი დაუჭირა აღნიშნულ ინიციატივას და უკვე 2015 წელს თანამშრომლობის შესახებ შესაბამისი მემორანდუმიც გააფორმა ჩინეთის მხარესთან, რამაც ახალი ბიძგი მისცა საქართველოს და ჩინეთს შორის ურთიერთობების, ეკონომიკური ურთიერთობების განღრმავებას და რამაც უკვე თავისი შედეგით გამოიღო, დღეს საქართველოს და ჩინეთის რესპუბლიკას შორის გაფორმებულია თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება.
თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი აზიასა და ევროპას შორის კავშირების გაღრმავების მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. აღნიშნული ფორუმი არის ეფექტიანი პლატფორმა, სადაც აბრეშუმის გზის ინიციატივის ქვეყნების, საერთაშორისო ორგანიზაციების, კერძო სექტორის წარმომადგენლები განიხილავენ რეგიონში არსებულ ეკონომიკურ გამოწვევებს, მათი გადაჭრის გზებს და უზიარებენ ერთმანეთს გამოცდილებას. დღევანდელი ფორუმი ყურადღებად გაამახვილებს ყურადღებას მნიშვნელოვან მიმართულებებზე, რომლებიც ახალი აბრეშუმი გზის კონცეფციის ეფექტიანი რეალიზაციის საფუძველია, რა თქმა უნდა, განხილვის თემა იქნება ტრანსპორტი, თანამედროვე ტექნოლოგიები, საერთაშორისო ვაჭრობა და ეს ყველაფერი კიდევ უფრო გააძლიერებს და ხელშეუწყობს ჩვენს ქვეყნებს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაძლიერებას. საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობა წარმოადგენს ეკონომიკური განვითარების გადადგმულ უმნიშვნელოვანეს ნაბიჯს. ბიზნესი არის ეკონომიკური ზრდის ძირითადი მამოძრავებელი ძალა და მთავრობის მიერ განხორციელებული სავაჭრო რეფორმების საბოლოო ბენეფიციარიც. შედარებით მცირე ადმინისტრაციული და ლოგისტიკური ბარიერები და სატრანსპორტო შეღავათები, გამარტოებული და ჰარმონიზებული სავაჭრო პროცედურები ხელს უწყობს ქვეყნებს შორის ვაჭრობის გაძლიერებას. მნიშვნელოვანია რეგიონში არსებული მულტინაციონალური მოთამაშეებისთვის სტაბილური, პროგნოზირებადი და მიმზიდველი გარემოს შექმნა, არასატარიფო ბარიერების მოხსნა, საზღვრის კვეთის და ადმინისტრაციული პროცედურების შემსუბუქება. ხაზგასასმელია, რომ ამ მხრივ საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური სავაჭრო პოლიტიკის გამტარებელია. იმპორტირებული საქონლის 80%-ზე მეტი 0%-იანი იმპორტის გადასახადით იბეგრება. გამარტივებულია საბაჟო პროცედურები და მინიმალურია არასატარიფო ბარიერები. საქართველოს როგორც მხოლოდ 3 და 7 მილიონიანი სამომხმარებლო ბაზარი შესაძლოა ვინმე მიიჩნიოს არამიმზიდველად. თუმცა თუ შევხედავთ საქართველოს როგორც რეგიონალურ ჰაბს, მნიშვნელოვან განსხვავებას მივიღებთ და ჩვენ საქართველოს აღვიქვამთ და ვუყურებთ როგორც კარიბჭეს, არა მხოლოდ კავკასიის, არამედ შუა აზიის, შემდგომ ევროპის და უფრო მსხვილ დასავლეთ და აღმოსავლეთ ბაზრებზე წვდომისთვის. ხელსაყრელი საინვესტიციო გარემოსთან ერთად საქართველოში თქვენ დაგხვდებათ საინვესტიციო პრეფერენციები, რომლებიც გაძლევთ საშუალებას 2 და 3 მილიარდიანი სამომხმარებლო ბაზრებზე წვდომისთვის. ეს სამომხმარებლო ბაზრების ძირითადი ინფრასტრუქტურა იქმნება იმ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებით, რომელიც დღეს საქართველოს უკვე აქვს. ეს არის, როგორც მოგახსენეთ, ჩინეთის რესპუბლიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება. ეს არის ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება. ეს არის დსთ-ს ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, თურქეთთან, უკრაინასთან, ასევე რა თქმა უნდა, ხაზგასმით უნდა აღვნიშნო ის მოლაპარაკებები, რომლებიც დღეს მიმდინარეობს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ინდოეთთან და ისრაელთან. რა თქმა უნდა, შესაბამისად საქართველოს თავისი სტრატეგიული მდებარეობით ევროპასა და აზიას შორის კარგად განვითარებული სატრანსპორტო და საბაჟო ინფრასტრუქტურით, ბიზნესზე მორგებული პოლიტიკით, ძლიერი რეგიონული და რეგიონს გარე სავაჭრო ურთიერთობებით საქართველოს აქვს უზარმაზარი პოტენციალი გახდეს ჰაბი და როგორც ისტორიულად დღესაც განაგრძოს შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის ვაჭრობის ხელშესაწყობად. ამასთან საერთაშორისო ვაჭრობის განვითარების კრიტიკულად მნიშვნელოვანი კომპონენტია სატრანსპორტო ქსელები და ინფრასტრუქტურა. დღევანდელ გლობალურ სამყაროში აზიასა და ევროპას შორის ახალი სატრანსპორტო დერეფნების განვითარება არა მარტო შესაძლებლობა, არამედ აუცილებლობაც არის საერთაშორისო ვაჭრობისთვის ხელშესაწყობად. აღსანიშნავია, რომ ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა საქართველოს სატრანზიტო და ლოგისტიკური ფუნქციების კიდევ უფრო გაძლიერებისთვის, როგორც ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების, ისე საკანონმდებლო ბაზის დახვეწის და საერთაშორისო სატრანსპორტო სისტემებში ინტეგრაციის თვალსაზრისით. ამ საკითხში საქართველოს დღეს წარმოადგენს რეგიონში სანდო და მყარ პარტნიორს. საქართველოს ევროპა-კავკასია აზიის სატრანსპორტო დერეფნის ტრასეკას წევრია მისი დაარსების დღიდან. ამასთან 2016 წელს შეუერთით ცენტრალური აზიის რეგიონული ეკონომიკური თანამშრომლობის პროგრამას და მას შემდეგ აქტიურად თანამშრომლობთ ყველა მონაწილე ქვეყანასთან. აზიის და ევროპის უმოკლესი გზით დასაკავშირებლად საქართველოს ასევე ჩართულია სხვადასხვა ინიციატივებში, ახალი სატრანსპორტო მარშრუტების განვითარების მიზნით, როგორიც არის შუადერეფანი, ლაპისლაზური და სხვა. საერთაშორისო გადაზიდვების სტიმულირების და სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების კუთხით დიდი მნიშვნელობა ენიჭება რეგიონში სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის გამართულებას. სწორედ აღნიშნულის მისაღწევად
საქართველოში ხორციელდება მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორიც არის ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალი, ასევე ხორციელდება საქართველოს რკინიგზის ინფრასტრუქტურის მოდერნიზაცია, მაღალი ჩქაროსანი ავტოსაგზაო ინფრასტრუქტურაში სერიოზული ინვესტიციები და რა თქმა უნდა ამ გზების მოდერნიზაცია. აღსანიშნავია ყველაფერი რაც ხდება დღეს საქართველოს შავი ზღვისპირეთში ჩვენი ნავსადგურების როგორც მოდერნიზაციის, ასევე ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობისათვის. აქვე მსურს ხაზგასმით აღვნიშნო აღმოსავლეთ პარტნიორებს ქვეყნების ტრანსევროპულ სატრანსპორტო ქსელში ჩართვის მნიშვნელობა ევროპის ფარგლებში და ევროკავშირთან ვაჭრობის განვითარების თვალსაზრისით მოგეხსენებათ ეს თავისუფალი სავაჭრო რეჟიმები ერთის მხრივ ჩინეთთან, მეორეს მხრივ ევროკავშირთან, რომელიცაც დღეს ჩვენი ქვეყანა რეგიონში არის უნიკალური, დიდ შესაძლებლობებს თავაზობს როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ინვესტორებს. ამასთან არანაკლებ მნიშვნელოვანია ენერგეტიკული დერეფნის განვითარება, მოგეხსენებათ რომ საქართველოს ცდილობს თავისი გეოგრაფიული მდობარეობა გადათარგმნოს კონკრეტულ პროექტებში და შესაბამისად შეასრულოს ენერგეტიკული დერეფნის როლი. აქედან გამომდინარე საქართველოს მიესალმება და მხარდაჭერას უცხევდეს სამხრეთ გაზის დერეფნის განვითარებას, სამხრეთ კავკასიური მილსადენის განვითარებას, ასევე ტრანსადრიატიკული მილსადენისა და ტრანსანატოლიური მილსადენის განვითარებას, რომელსაც სხვათა შორის ენერგიის აბრეშუმის გზადაც მოიხსენიებენ. ბოლოს არ შემიძლია არ შევეხო ყველაზე მნიშვნელოვანს დღეს ჩვენთვის ეს გლახავთ თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელზეც რა თქმა უნდა ჩვენ სხვადასხვა პანელების ფარგლებში გვექნება საუბარი. 21 საუკუნე აღიარებულია როგორც ციფრული ერა და შესაბამისად თანამედროვე ტექნოლოგიების სწრაფი ტემპებით განვითარება უკვე მნიშვნელოვნად ახდენს ჩვენი სამყაროს როგორც სოციალური, ეკონომიკური და ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით ცვლილებებზე. თუმცა ამ მხრივ არსებობს სერიოზული გამოწვევებიც და რისკებიც, თუნდაც კიბერუსაფრთხოება, ადამიანის უფლებები, კონფიდენციალურობის და თუნდაც სამუშაო ადგილების რაოდენობაზე ზემოქმედების თვალსაზრისით. დღევანდელი ფორუმი სწორედ ის პლატფორმაა, სადაც ჩვენ შეგვიძლია მსგავს პრობლემურ საკითხებზეც ვიმსჯელოთ და პირველ რიგში გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება. შეჯამების სახით ვიტყვი, რომ დარწმუნებული ვარ, ეს ორდღიანი ფორუმი იქნება ეფექტური და ეფექტიანი განხილვების ძირითადი პლატფორმა ჩვენი სტუმრებისთვის. დარწმუნებული ვარ ასევე, რომ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი თავის მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ახალი აბრეშუმის გზის პერსპექტივის განხორციელებაში და ჩვენს ქვეყანას და ჩვენს რეგიონს თქვენს თვალში წარმოაჩენს ახალი შესაძლებლობების და ახალი მიღწევების თვალსაზრისით. გჯერა რომ ჩვენ ქართველებს ეს ფორუმი მოგვეხმარება უფრო კარგად და ეფექტურად შევასრულოთ ჩვენი უნიკალური მისია ვიყოთ ევროპასა და აზიას შორის ხიდი და ვიყოთ ის ადგილი, სადაც ეს ორი დიდი ცივილიზაციები ერთმანეთს ხვდებიან. ჩვენ ხომ საქართველოში ვართ, ქვეყანაში, სადაც წარსული და ტრადიციები არის ის ფუნდამენტი, რომელზეც იქმნება ჩვენი მომავალი. ჩვენი ყველას მომავალი, რეგიონი საქართველოს, მომავალი საქართველოსი, მომავალი ჩვენი რეგიონის და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი ქვეყნების და მოქალაქეების კეთილდღეობის მიზნით. ბატონებო და ქალბატონებო, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, რომ თქვენ ხართ აქ, გისურვებთ წარმატებულ სამუშაო დღეებს. აბრეშუმის ფორუმი ოფიციალურად გახსნილია, იგი პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ გახსნა, მან ისაუბრა საქართველოს როლზე აბრეშუმის გზის ფარგლებში, ასევე ახალ სავაჭრო გზებზე. ასევე აქცენტი გააკეთა, რომ საქართველოს აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, მათ შორის ჩინეთთან და ევროკავშირთან. კიდევ ერთი ჩართვა ფორუმი და სალომე მეცხვერიშვილი მუშაობს იქ დილიდან, როგორც იცით, ერთი ჩართვა მას უკვე ჰქონდა, დარწმუნებულმა მან მოასწრო ამ დროში სტუმრებთან გასაუბრებად. სალომე, გამარჯობა, გისმენთ უკვე რა ინფორმაციის მოგროვება შეძელი 10, 10 და 15 წუთისთვის. დიახ, ბექა, როგორც ახლა გესმოდათ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც, ოფიციალურად გაიხსნა აბრეშუმის გზის ფორუმი და გახსნის ცერემონიალზე სიტყვით მიმართა დამწყე საზოგადოება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომელმაც ისაუბრა აბრეშუმის გზის მნიშვნელობაზე საქართველოსთვის და არა მხოლოდ და მან იმედი გამოთქვა, რომ აბრეშუმის გზის ფორუმი საქართველოს დაეხმარება, რომ იყოს აზიასა და ევროპას შორის დამაკავშირებელი ხიდი, რაც მას საუკუნეების განმავლობაში ჰქონდა კიდევაც. რაც შეეხება სტუმრებს, რა თქმა უნდა, ჩვენ შევძელით რამდენიმე მათგანის გამოჩენა
დაიჭერა, ასე რომ ვთქვათ, მათ შორის ერთ-ერთი იყო ანაკლის განვითარების კონსორციუმი და მისი ხელმძღვანელობა. გამომდინარე ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიდან ჩვენ დავინტერესდით რა პროცესები მიმდინარეობს ახლა, ანუ მას შემდეგ რაც სახელმწიფომ განაცხადა, რომ ისინი უარს აცხადებენ ანაკლის განვითარების კონსორციუმთან კონტრაქტის შეწყვეტამდე და წლის ბოლომდე აძლევენ მათ ვადას ვალდებულებების შესრულებისთვის. ჩვენ ასევე დაუსვით შეკითხვა ლევან ახვლედიანს, რამდენად ხდება საქმიანი ურთიერთობა და გაცვლა-გამოცვლა მხარეებს შორის და ასევე დავინტერესდით, აპირებს თუ არა ანაკლის განვითარების კონსორციუმი პარლამენტში მისვლას, რადგანაც მაიაც ქიტიშვილსაც და ანაკლის განვითარების კონსორციუმსაც ანაკლის სპორტთან დაკავშირებით სწორედ საპარლამენტო ოპოზიცია იბარებს. პარლამენტსაც შეეხება ჩვენ განვითარების კონსორციუმი, რა თქმა უნდა, ჩვენი ვალდებულების ფარგლებში მზათავართ მივიდეთ პარლამენტში, ღიად ვისაუბროთ პროექტის შესახებ, მის მნიშვნელობაზე, რა თქმა უნდა, სასურველი იქნებოდა და ჩვენ ჯერ არ ვიცით, ასე ვთქვათ, პასუხი, მაგრამ სასურველი იქნება, რომ ეს ერთობლივად მოხდეს ჩვენსა და სამინისტროს მიერ, რადგან ეს უფრო მე ვფიქრობ საქმიან ფორმატ შეძენს ამას, ამაზე მეც ჯერჯერობით ვერ გიეთქვით. მადლობა სალამეს ხარშვის, რომელსაც ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით, თუმცა მან კიდევ ჩაწერა ბიზნესის წარმომადგენლების შეფასებები აბრეშუმის ფორუმთან დაკავშირებით, რომელსაც შეგვიძლია რომ პირდაპირ ეთერში მოვუსმინოთ. ქვეყანას ჭირდება დღეს უცხოური ინვესტიციები, ჭირდება ეკონომიკას განვითარება, აღნიშნული ფორუმი საშუალებას აძლევს, რომ მოიზიდოს ინვესტორები 2000-მდე დელეგატი არის ჩამოსული და ვფიქრობ, რომ კარგი შესაძლებლობა არის იმისთვის, რომ ქვეყანაში განავითაროს ეკონომიკა. ფორუმში ყოველთვის მონაწილეობს როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორი და ეს ძალიან კარგი საშუალებაა ახალი პროექტების ინიცირებისთვის და ზოგადად ახალი ურთიერთობების დამყარებისთვის. ყოველთვის მსგავსი ტიპის ფორუმზე დაინიცირებულა და ყოფილა აქტუალური საუბრები იმ პროექტებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი სატრანსპორტო სფეროში თუ სხვა მსგავსი მიმართულებებით. ამიტომ აი ამ ურთიერთობებისთვის, ამ პარტნიორობისთვის ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პლატფორმა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ფორუმზეც იქნება ძალიან ბევრ კარგი ინიციატივაზე საუბარი. და დელეგაცია, რომელიც საქართველოში აბრეშუმის გზის ფორუმზე დასასწრებად ჩამოვიდა, მიღმა იმისა, რომ განიხილავს გლობალური ეკონომიკის გამოწვევებს, ხელოვნური ინტელექტის მზარდ როლს თუ საინვესტიციო შესაძლებლობებს, ასევე გაეცნობა ქვეყნის ტურისტულ პოტენციალს. ამიტომაც საქმიანი დილა დაინტერესდა, თუ რას უახვედრებთ უცხოელ ვიზიტორებს ქვეყანაში, რა პრობლემები, გამოწვევები და პერსპექტივები იკვეთება, რა მოსწონთ ან არ მოსწონთ ტურისტებს და რა უქმნით მათ დისკომფორტს მოგზაურობისას. მარიამ ადამიანს სწორედ ამ მიმართულებით იმუშავა და დეტალები შეგვიძლია ნახოთ მის სიუჟეტში. რა პრობლემებს აწყდებიან ტურისტების საქართველოში? ამის გასარკვევად საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი ტურისტულად აქტიურ ადგილებს ესტუმრა და გამოვყიხეთ ადამიანებს, რომლებიც პირველად არიან ჩვენს ქვეყანაში. როგორი არის მათი თვალით დანახული საქართველო და რა პრობლემებზე საუბრობენ ისინი? ამას თქვენთან ერთად გავარკვევ. კვლევაში მონაწილეობა ჯამში 20-მდე უცხოელმა მიიღო, ხოლო მათი პასუხებიდან უმეტესობა ინფრასტრუქტურულ პრობლემებს უკავშირდება. ამბობენ, რომ რთულია ფეხით გადაადგილება დედაქალაქში, არ არის გამოყოფილი შესაბამისი ბილიკების ასიარულოდ, მოუწესრიგებელია ტროტუარები, სადაც ხშირ შემთხვევაში ავტომობილებია გაჩერებული, რთულია გზის გადაკვეთა, რადგან ზებრაზე არ უთმობენ ავტომობილები ადამიანებს. რეალურად იმაზე კარგი აღმოჩნდა საქართველო, ვიდრე მოველოდი, მაგრამ არის პრობლემები. მაგალითად, მიწისქვეშა გადასასვლელები მოუწესრიგებელია, ბინძურია და ღამის საათებში განსაკუთრებით მეშინია სარგებლობა. ასევე პრობლემა არის ქალაქში გადაადგილებაც. დიდი ხანი გვიწევს ლოდინი, მაგალითად მეტროში მატარებლის ან თუნდაც ავტობუსების. არ არის მოწესრიგებული ფეხით მოსიარულეებისათვის ტროტუარები. რთული არის ფეხით გადაადგილება ქალაქში, ხოლო თუ კი გამოყოფილი არის საფეხმავლო ბილიკი, იქაც ხშირად ავტომობილები აყენია. მეუცნაურა, როდესაც დავინახე ქალაქში აივნები, რომლებიც ჩამონგრევის პირას არის. ფაქტობრივად ერთ ბოძს ეყრდნობა, ქვევით კი არ არის გამორიცხული მდიდრული ავტომობილი ეყენოს. პრობლემებს შორის ჭარბობდა მუნიციპალური ტრანსპორტით გადაადგილებაც ხალხმრავლობის ან თუნდაც მათი სიმცირის გამო. ასეთია მოკლე აღწერა იმ საკითხების შესახებ, რაც ტურისტებს დედაქალაქში აწუხებთ. ვრცლად კი თავად მოგიყვებიან. ქალაქში იგრძნობა ორი რადიკალური განსხვავება, ანუ არის უბნები, რომლებიც თანამედროვედ და მდიდრულად არის მოწყობილი და არის ადგილები, სადაც უკიდურესად სიღარიბეა და თითქოს მივიწყებულია. ვერ ხვდები ეს ჩაფიქრებული გაქვთ, რომ ასე იყოს, თუ უბრალოდ პრობლემაა, რომლის მოგვარებაზეც მუშაობთ. არიან ახალგაზრდები, ვინც იციან ინგლისური და რომლებსაც შეუძლია დამეხმარონ თუ დავიკარგები ქალაქში, მაგრამ უმრავლესობამ მაინც ენა არ იცის. რაც შეეხება მომსახურების სექტორს, უნდა აღინიშნოს, რომ სტუმართმოყვარეობა იგრძნობა, თუმცა
თუმცა ხშირია უხეში მოპყრობაც, მაგალითად მაღაზიებში. პირველი პრობლემა, რაც თვალში მომხვდა, ეს არის ენის ბარიერი. მიჭირს კომუნიკაცია ადამიანებთან, არ იციან ინგლისური და ვერ ვაგებინებ რა მინდა. რეალურად ადამიანებს უნდათ რომ დამეხმარნონ, როცა ვეკითხები რამეს, მაგრამ იმის გამო რომ არ გვესმის ერთმანეთის შესაბამისად ვერც მეხმარებიან. გარდა ამისა, ქვეყანას, რომლის ეკონომიკაც მნიშვნელოვნადაა ტურიზმზე დამოკიდებული და რომლის ტურიზმის ინდუსტრიაც დღითიდღე იზრდება, არ გააჩნია ტურისტებისათვის და საკუთარი მოქალაქეებისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სერვისი, მოწესრიგებული საზოგადოებრივი საპირფარეშოების სისტემა. ჩვენ დავინტერესდით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას აქვს თუ არა გაცემული რეკომენდაციები ტურისტულად აქტიური რეგიონების მუნიციპალიტეტებისათვის, თუმცა ერთადერთი, რასაც ადმინისტრაცია პასუხობს, არის შემდეგი. ადმინისტრაციაში ამჟამად ამ თემაზე მუშა პროცესი მიმდინარეობს. კიდევ ერთი დაბრკოლება ტურისტებისთვის, რომელიც იკვეთება დედაქალაქში, ეს გადათხრილი გზები და მიმდინარე სამუშაოებია, რასაც თბილისის განვითარების ფონდი პრობლემად არ აღიქვამს და პირიქით, კიდევ უფრო დიდ სამშენებლო სამუშაოების დაწყების ინიციატივით გამოდის. პრობლემა ზოგადად უნდა გავყოთ მაშინ ორ ნაწილად რა. ერთი არის მიმდინარე სამუშაოები, რაც შეიძლება ტურისტისთვის რაღაცა დამაბრკოლებელი იყოს, მაგრამ ამაში მე ცუდს ვერ ხედავ, რომ ეს არის დროებით და სწორედ იმიტომ კეთდება, რომ ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს, ხოლო სადაც ისეთი ადგილია, სადაც ინფრასტრუქტურა არ არის ტურისტებისთვის, იქ პირიქით მე მგონი ჯობია რომ გადათხა დავიწყოთ, რომ მოვაწესრიგოთ და ტურისტებმა მე უპრობლემოდ შეძლონ სიარული. მაგალითად, ერთ-ერთი დამაბრკოლებელი იყო, ვერ უკავშირდებოდა ეს ორი პარკი ერთმანეთს. კეთდება გვირავი და იქნება იქ როგორი ინფრასტრუქტურა, რაც ასევე ტურისტებისთვის არის აუცილებელი. ეს არის რეტერატი, ეს არის თანხის გადაცვლის ადგილი, ეს არის ATM-ი, ეს ყველაფერი შიგნით იქნება, რაც ტურისტული ინფრასტრუქტურისთვის პირიქით უფრო ხელშეწყობილი იქნება. ასეთია ტურისტების თვალით დანახული საქართველოს, სადაც მიღმა ღვინისა, გემრიელი კერძებისა თუ მდიდრული სასტუმროებისა, ასევე ჩნდება საკითხები, რომლებიც არ მოსწონთ და რომლებმაც შესაძლოა ცუდად დაამახსოვრონ საქართველოში მოგზაურობა. რაც შეეხება გადაჭრის გზებს, თემაზე საქმიანი დილასთან კომენტარი ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ არ ისურვა, თუმცა სამაგიეროდ მერიის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსმა ანდრია ბასილაიამ გააკეთა. ჩვენთვის სიახლე არ არის ის პრობლემები, რაც არსებობს საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ამაზე ჩვენ ღიად ვსაუბრობთ. მიმდინარეობს ძალიან დიდი რეფორმა ტრანსპორტის კუთხით. თქვენ მოგეხსენებათ გარდა იმისა, რომ ვცვლით ავტოპარკს, კომპანია სისტრა მუშაობს კვლევაზე, რომელიც ოპტიმიზაციას გაუკეთებს ზოგადად ტრანსპორტის სისტემას და ეს ახალი ტრანსპორტის სისტემა რო ჩაეშვება, უკვე ახალი ავტობუსებით ეს პრობლემაც აღარ იქნება და ის იქნება მოგვარებული. რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ იქ ტროტუარებზე აღარ იქნება ადგილები და მაქსიმალურად ახლა ამ ტენდენციას მივყვებით და სადაც შესაძლებელია ტროტუარებზე გავაუქმებთ ამ ადგილებს. ასევე ძველ თბილისში, სადაც ზონალური პარკინგით შევედით, იქაც ყველგან სადაც შესაძლებელია, ყველგან გავაუქმებთ აუცილებლად პარკირებას ტროტუარებზე. დაახლოებით 30 ესეთი რეფერატი დაიდგა თბილისის სხვადასხვა უბნებში და მომავალშიც გავაგრძელებთ ამ ტენდენციას, ანუ ვაცხებთ ინტერესთა გამოხატვას, კომპანია რომელმაც შემოვიდა და აყენა ეგრეთ წოდებული city box-ები და ესეც გაგრძელდება მომავალ წლებში. მოკლედ, ასეთია იმ პრობლემების ჩამონათვალი, რომლებიც ტურისტებს ჩვენს ქვეყანაში არ მოსწონთ. აფერხებთ და დისკომფორტს უქმნით. ხოლო თუ კი ვამბობთ, რომ ტურიზმი ჩვენი ქვეყნის ნავთობია და თანაც გვაქვს პრეტენზია კონკურენცია გავუწიოთ მსოფლიოს წამყვან მიმართულებებს და მოვიზიდოთ მაღალმხარჯველუნარიანი ტურისტები, მაშინ გამოსავალი მარტივია. დროულად უნდა დავიწყოთ პრობლემების მოგვარებაზე ფიქრი და ქმედითი ნაბიჯების გადადგმა. აგზელებთ საქმიან დილას მეღვინეები ჩამოსასხმელი ღვინის რეალიზაციის რეგულირებას ითხოვენ. მათი ნაწილი აცხადებს, რომ რესტორნებში ფალსიფიცირებული ღვინო იყიდება, რაც სექტორზე ნეგატიურად აისახება. მსგავსი ფაქტების მასშტაბურობაზე საუბრობს დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან კობერიძე, რაც არგუმენტები აქვს მხარეებს და როგორია თემაზე სახელმწიფოს პოზიცია. თემის დეტალები ვნახოთ თათია ჩაფუჩაძის სიუჟეტში. რესტორნების უმრავლესობაში ფალსიფიცირებული ღვინო იყიდება. ეს განცხადება პარლამენტის დამოუკიდებელ დეპუტატს ლევან კობერიძეს ეკუთვნის, რომელიც აცხადებს, რომ ჩამოსასხმელ ღვინოსთან დაკავშირებით მთავრობა წლებია კონტროლის შესაბამის მექანიზმებს არ ნერგავს. მმართველი გუნდის ყოფილი წევრი ფიქრობს, რომ აუცილებელია ჩამოსასხმელი ღვინის წერტილების სერტიფიცირება მოხდეს. სწორედ აწყობილი ჯაჭვის შემთხვევაში კი რქაწითელის ყურძენზე ფასი გაიზრდება, შედეგად კი მთავრობას ყურძნის დასუბსიდირება აღარ მოუწევს. 60-80 მილიონ ლიტრამდე ჩამოსასხმელი ღვინო
ღვინო მოიხმარება მთლიანად საქართველოში. რეალურად თუ კი რესტორნებში, რომელშიც მოიხმარება ძირითადი ნაწილი ჩამოსასხმელი ღვინის, ოჯახების გარდა, თუ კი ის იქნება ნამდვილად რქაწითელის ყურძნისაგან დამზადებული, ის რაოდენობა აბსოლუტურად საკმარისია იმისათვის, რომ ყურძნის ყურძეზე მოთხოვნა გაიზარდოს. დღეს საქართველოში რქაწითელს გულისხმობ, რომელიც ექსპორტზე არ გადის და ადგილობრივი მოხმარების არის, გაიზარდოს მოთხოვნა ამ ყურძენზე, მისი ფასი ჩემი გათვლებით ღირდეს არა 70 თეთრი, არამედ მინიმუმ ლარნახევარი და ამისათვის საჭირო არის გაკონტროლება. ეს არის ის თემა, რომლის გაკონტროლების შემთხვევაში სახელმწიფოს ბიუჯეტიდან, ჩვენი ბიუჯეტიდან აღარ მოუწევს კიდევ სუბსიდირება. დეპუტატი კონკრეტული კომპანიების შესაძლო დაინტერესებაზეც საუბრობს და ამბობს, რომ ასეთ შემთხვევაში მწარმოებლების გარდა თავად სახელმწიფო ზარალდება. აქ თუ ჩვენ საქმე გვაქვს იმასთან, რომ რომელიღაც მსხვილ კომპანიებს, რომლებიც საკონიაკის სპირტებს აწარმოებენ, აქვთ რაიმე ინტერესი, რომ ქაწითელის ყურძენი იყოს ძალიან იაფი საქართველოში, მე ვფიქრობ, რომ ეს კითხვაც უნდა დაისვას და ამაზეც უნდა გაეცეს პასუხი. თუ ესე არ არის, მაშინ უბრალოდ წარმოუდგენელია, რატომ ვასუბსიდირებთ მაგალითად წელს 60 მილიონი ლარით ქაწითელს სახელმწიფო საწარმოში, აკურამ შეისყიდა მოსახლეობისაგან, რატომ არ იღებს გლეხი იმაზე გაცილებით მაღალ ანაზღაურებას და ფასს რქაწითელში? ბაზარზე ფალსიფიცირებული ღვინის არსებობას ადასტურებენ მეღვინეები. კახური ტრადიციული მეღვინეობის დამფუძნებელი ზურაბ ჩხაიძე ამბობს, რომ ფალსიფიცირება ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, რომლის აღმოფხვრად სახელმწიფომ კონტროლის მექანიზმების გამკაცრებით უნდა უზრუნველყოს. პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა, რომ უკომპრომისო იქნება ხარისხთან დაკავშირებით დღევანდელი მთავრობა და ეს ძალიან კარგია. ჩვენ ამას მივესალმებით მხოლოდ და მხოლოდ, ვინაიდან როდესაც აი ეს ეტაპები განვითარებისა დგება დარგში, აქ ცხადია უფრო მეტი რეგულირება არის საჭირო და მეტი კონტროლი იმისათვის, რომ სადმე რამე არ გაიპაროს. ღვინის როგორც უმთავრესი საექსპორტო პროდუქტებისათვის ხარისხის შენარჩუნებას მთავარ გამოწვევად აფასებენ მეღვინეობებისა და მწარმოებელი კომპანიების სტრატეგიული დაგეგმარებისა და განვითარების საკონსულტაციო ჯგუფშიც. გიორგი ეზუგბაია ფიქრობს, რომ ხარისხის ზრდა როგორც მწარმოებლებისთვის, ასევე სარეალიზაციო ობიექტებისთვის განათლების მიცემით უნდა დაიწყოს. ჩვენ ამისი ხელშეწყობა და ხარისხის გაზრდა უნდა დავიწყოთ იგივე მწარმოებლისგან, რომ მათაც მივცეთ იმის საშუალება, როგორ შეიძლება მაღალი ხარისხი დაიცვათ. ხოლო სარეალიზაციო წერტილებს ხელი შეუწყოთ და იქაც მივცეთ საშუალება იმისა, რომ როგორ მოხდეს შენახვის პირობების დაცვა, როგორ მოხდეს ღვინის მიწოდების პირობების დაცვა, როგორ უნდა მოახერხოს იგივე მცირე მარანმა თუ გლეხმა წარმოებული პროდუქციის ზუსტად და მაღალ ხარისხოვნად რა ხარისხითაც მას უნდა რომ ეს მისი პროდუქციის რეალიზაცია მოხდეს ამ ფორმით მიწოდება. იყიდება თუ არა ფალსიფიცირებული ღვინო რესტორნებში და კონტროლის რა მექანიზმები აქვს სახელმწიფოს. ამ კითხვით სურსათის ეროვნულ სააგენტოს მივმართეთ. სესში აცხადებენ, რომ სააგენტომ ალკოჰოლური სასმელების ბაზრის კონტროლის ფარგლებში 2018-2019 წლებში 160 ნიმუში აიღოს, საიდანაც შეუსაბამობა 14 შემთხვევაში დაფიქსირდა. სააგენტოს უფროსის მოადგილის ვასილ ბასილაძის განცხადებით, ჯარიმის მოცულობა 1000 ლარით და პროდუქციის ბაზრიდან ამოღებით განისაზღვრება. პროგრესი ყველაფერს ჭირდება და განვითარება და უფრო სხვა ეტაპებზე გადასვლა, თუმცა ამ ეტაპისთვის რისკ ფაქტორში ეს კონკრეტული მიმართულება იმ დონეზე არ ვარდება, რომ მაგალითად 160 ნიმუში ჩვენ 2020 წლისთვის გავხადოთ 380 ან 400 ან ასე შემდეგ აშენ. რასაც სააგენტო ამ მიმართულებით დღეის მდგომარეობით ახორციელებს, ეს არის ზუსტად ის ქმედებები, რაც ადეკვატურობას განაპირობებს. ფალსიფიცირების შემთხვევების მასშტაბურობას არ აღიარებენ ღვინის ეროვნულ სააგენტოში და მიიჩნევენ, რომ მსგავსი ფაქტების არსებობა გაზრდილი კონკურენციის პირობებში თავად რესტორნების ინტერესებშიც არ შედის. თუმცა ზურაბ ვაჭარაძის ინფორმაციით, ჩამოსასხმელ ღვინოსთან დაკავშირებით არსებული პრობლემის მოგვარების მიზნით შესაბამის კანონში ცვლილებების პაკეტი უკვე მომზადებულია. ცვლილებების თანახმად შიდა ბაზრისთვის განკუთვნილი რქაწითელისგან წარმოებული ღვინის სერტიფიცირება სავალდებულო გახდება. ვინაიდან ესენი ეხლა აი სუფრის ღვინოს მწარმოებელი კომპანიები არ იყვნენ დარეგისტრირებული ჩვენ სააგენტოში, დარეგისტრირებიან და გაივლიან შესაბამის კონტროლს, როგორც გადის აი ეს ადგილწარმოშობის ღვინოების მწარმოებელი კომპანიები. ისეთი კატასტროფული მდგომარეობა, რომ აი რესტორნებში ესე ყოველ რესტორანში შეხვალ და ფალსიფიცირებული ღვინო იყიდება, ეს მიმაჩნია არასერიოზული.
ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, სახელმწიფო კონტროლისა და ინსპექტირების 1 ოქტომბრის მდგომარეობით წლის განმავლობაში ღვინის ლაბორატორიული კვლევის ფარგლებში ალკოჰოლური სასმელების კომპანიებში 1000 საინსპექციო კონტროლი განხორციელდა, საიდანაც აღებული 500 ნიმუშიდან სერტიფიცირების გაცემაზე კომპანიას უარი 18 შემთხვევაში ეთქვა. ახლა კი დროა ახალ საკანონმდებლო ინიციატივაზე ვისაუბროთ, რომლის მიხედვით სტუდენტებს მასწავლებლის ასისტენტად მუშაობა შეეძლება. შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებაზე მუშაობა უკვე დაწყებულია, მიიღებენ თუ არა ანაზღაურებას მასწავლებლის ასისტენტები და როდის მიიღებს სკოლა მათ პირველ ნაკადს. ლევან თაღიაშვილი გვეტყვის დეტალებს, რომელიც მუშაობს თემაზე. ლევან, გამარჯობა. დილა მშვიდობის, ბექამ მევსალმებით ჩვენს მაყურებელს. განათლების სისტემაში მასწავლებლების კომპეტენციის საკითხი, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა, ის ჩვენი მაყურებლისთვის არ ახალია. მაგალითისთვის 2019 წლის ზაფხულის მასწავლებელთა საგნის გამოცდებზე მასწავლებლების მსურველებმა გამოცდაზე გასულთა 74%-მა მინიმალური ზღვარიც კი ვერ გადალახა და ჩაიჭრა. გარდა ამისა, განათლების სამინისტროს ბიუჯეტი 130 მილიონი ლარით იქნება გაზრდილი 2020 წელს, რაც მოიაზრებს მასწავლებლებისთვის 150 ლარით ხელფასის მატებას. ეს თუ სხვანაბიჯი, რამდენად იქნება საკმარისი ამ პრობლემის მოსაგვარებლად, ამას დრო გვიჩვენებს, თუმცა პარალელურად სხვა ინიციატივებიც ჟღერდება პედაგოგების გარშემო. მაგალითად, როგორც შენაღნიშნე, სტუდენტებს 2021 წლიდან უკვე შეეძლებათ სკოლებში მასწავლებლის ასისტენტებად იმუშაონ და შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობა უკვე დაწყებულია. როგორც განათლების, მეცნიერებისა და კულტურის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაში ჩვენთან საუბრისას აცხადებს, საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტს საშემოდგენო სესიაზე წარედგინება და დამტკიცების შემთხვევაში პირველ ნაკადს სკოლა უკვე გაზაფხულზე მიიღებს. სტაჟირება 2 წელიწადს გასტანს, რაც შეეხება ანაზღაურების საკითხს. პარლამენტარის თქმით, ეს თემა ჯერჯერობით განხილვის საგანია და შესაძლოა სკოლის ბიუჯეტის ხარჯზე ასისტენტ სტუდენტებს 2 წლის განმავლობაში მცირე შემოსავლის მიღების შესაძლებლობაც გაუჩნდეთ. სკოლის სასწავლო პროცესში ასისტირებას უწევს პედაგოგს სტუდენტი ან ახალი, ვთქვათ, კურსდამთავრებული ბაკალავრის მქონე პირი, რომელიც ეხმარება პედაგოგს სხვადასხვა როგორც ადმინისტრაციული საკითხების, ვთქვათ, განხორციელებაში, ასევე უშუალოდ სასწავლო პროცესის დაგეგმვაში, განხორციელებაში, ჩვენ სისტემაში გავაჩენთ ახალგაზრდა კადრებს, რომლებიც იქნებიან მოტივირებული, რომ ჩაერთონ საგანმანათლებლო პროცესში, მათ შეეძლებათ სამუშაო გამოცდილების დაგროვება, რაც მნიშვნელოვანია მათი შემდგომი პროფესიული ზრდისთვის. იმისათვის, რომ სტუდენტებმა შეძლონ პროგრამაში მონაწილეობა, მათ გავლილი უნდა ჰქონდეთ 180 კრედიტის რაოდენობის საგნები. მოვისმინოთ ჯაშის დამატებითი განმარტება და შემდეგ გადავიდეთ უკვე თავად სტუდენტების მოსაზრებებზე. პირველ რიგში ანაზღაურების საკითხი რჩება მთავარ საკითხად, რომელზედაც მიმდინარეობს ჯერ კიდევ მსჯელობა. ჩვენ ორ ვერსიაზე ვმუშაობთ. არაანაზღაურებადი, რომელიც იქნება უშუალოდ გამოცდილების დაგროვებაზე ორიენტირებული, რაც უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული ახალგაზრდებისთვის, რადგან მათ პირველი ნაბიჯის გადადგმა შეეძლებათ პროფესიულ გზაზე. მაგრამ ამასთანავე ჩვენ სერიოზულად განვიხილავთ, რომ თუნდაც მინიმალური ანაზღაურება იყოს გათვალისწინებული და განათლების უწყებამ თავად დაადგინოს წესი და კონკრეტული სკოლის ბაზაზე იქნეს მიღებული გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, ანაზღაურება ვერ იქნება მაღალი. ჩვენ აზრი ვკითხეთ ცხადია სტუდენტებსაც, მათთვის რამდენად მისაღები იქნება მსგავსი პრაქტიკა და ზოგადად რას ფიქრობენ ახალგაზრდების სკოლაში დასაქმების საკითხებზე, ვნახოთ მათი კომენტარი. ზოგადად ეს ინიციატივა, რომელიც პარლამენტში გაჟღერდა, საკმაოდ დადებითია იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც სტუდენტს დამამთავრებელ კურსზე შესაძლებლობა ეძლევა პრაქტიკულად ჩაერთოს სკოლის საქმიანობაში და მიიღოს გამოცდილება, ეს რა თქმა უნდა თავისთავად კარგია. მით უმეტეს იმ ახალგაზრდებისთვის, ვისაც სურვილი აქვს, რომ სკოლაში გააგრძელოს მუშაობა. შესაბამისად, ამას ექნება გარკვეული დადებითი გავლენა იმისათვის იმ პროცესში, რომ მეტი ახალგაზრდა მოვიძიოთ და ჩავრთოთ უშუალოდ პედაგოგიურ საქმიანობაში. რა თქმა უნდა, კარგი იქნება, რომ რაღაც გარკვეული სტანდარტი დაწესდეს და ამ სტუდენტებს ჰქონდეთ ანაზღაურება, იმიტომ რომ ეს მეტი მოტივაციის განმაპირობებელი იქნება შემდგომში იმისათვის, რომ ისინი დარჩნენ სკოლაში, თუმცა ანაზღაურების არ ქონის შემთხვევაშიც ფიქრობ, რომ ეს კარგი იქნება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კანონპროექტი დაახლოებით ნოემბერში წარედგინება პარლამენტს და დამტკიცების შემთხვევაში სკოლები პირველი ნაკადის მიღებას უკვე გაზაფხულზე შეძლებენ.
მადლობა ლევან, საინტერესო ინიციატივაა. ნახოთ რა გაგრძელება ექნება ამ ინიციატივას. საქმის კურსი ცხადია ჩვენ BMG საშუალებით ჩაგაყენებთ. მილენიალებზე უნდა მოგიყვეთ გადაცემის ბოლოს თაობაზე, რომელიც მთელმა მსოფლიომ აღიარა პროგრესულ და განვითარებაზე ორიენტირებულ ადამიანებად, რომლებიც მუშაობენ თავდაუზოგავად, ქმნიან და ნერგავენ სიახლეებს, მოგზაურობენ ბევრს და რაც მთავარია, მდიდრდებიან. ფაქტი არის ის, რომ მილენიალთა უმეტესობა ამერიკის შეერთებულ შტატებს ირჩევს საცხოვრებლად, ამის სტატისტიკას ადასტურებს, თუმცა ამერიკა დიდია, ამიტომაც გამოცემა Business Insider-მა ის შტატები შეაჯამა, სადაც ყველაზე მდიდარი ამერიკელი მილენიალები ცხოვრობენ. მარიამ ადამიანი მომუშავა თემაზე და სწორედ ის გასცემს მთავარ კითხვაზე პასუხს, რატომ ირჩევენ მილენიალები ამერიკის შეერთებულ შტატებს. მდიდარ მილენიალებს საერთო რამ, რაც აერთიანებთ გარდა მათი სიმდიდრისა საცხოვრებლად შერჩეული ქალაქებია, რომლებიც როგორც წესი ერთმანეთს ემთხვევა. ასე მაგალითად, მათი უმრავლესობა, ანუ დაახლოებით 618,000 10 შტატშია გადანაწილებული, უმეტესად კი მაინც კალიფორნიაში. მიზეზად კი ასახელებენ, რომ აქ მეტად კონცენტრირებულები არიან საქმეზე. სტატისტიკაში მოხვდა მხოლოდ 23-დან 27 წლამდე ადამიანები, რომლებიც $1 მილიონ ქონებას მართავენ და ფლობენ, რაც შეეხება ათეულს, რიგით მე-10 ადგილს მერილენდი იკავებს, სადაც აღნიშნული თაობის 2% იღრის თავს და 2018 წლის მდგომარეობით ერთ სულ მოსახლეზე ყველაზე მეტი მილიონერი ცხოვრობს. როგორც Business Insider წერს, ილინოისში, ნიუ-იორკის შემდეგ 2010-დან 2016 წლამდე ყველაზე მეტი მილენიალი დასახლდა. ამის მიზეზი ძირითადად კარგ ბიზნეს გარემოსთან და მიმზიდველ სტარტაპ ეკოსისტემასთან არის დაკავშირებული. ხოლო იმ ადამიანთა რიცხვი, რომელთა შემოსავალი $100,000 დაჭარბობს, 105,000-დან 131,000-მდე გაიზარდა, რაც იმაზე მეტყველებს, რომ მილენიალებისათვის აქ თავის დამკვიდრება საკმაოდ კომფორტულია. მილენიალები და თანაც მდიდრები საცხოვრებლად ირჩევენ ასევე ვირჯინიის შტატს. გამომდინარე იქედან, რომ ჩრდილოეთ ვირჯინია ესაზღვრება დედაქალაქ ვაშინგტონს, ამიტომაც წარმატებული ადამიანების 3% ცხოვრობს ვირჯინიაში და მუშაობს ვაშინგტონში. გარდა ამისა, ქვეყანას აქვს რეპუტაცია, რომელიც პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ აქ თავს განათლებული ადამიანები იყრიან და გარემოც შესაბამისია საქმიანი ადამიანებისთვის. მომდევნო ნიუ-ჯერსია ის მილენიალებს მრავალფეროვან და ხელსაყრელ საცხოვრებელ ბინებს თავაზობს და აქ მილიონერი მილენიალების დაახლოებით 4% ცხოვრობს. გასაკვირი არ არის, რომ წარმატებული, განათლებული და მომავალზე ორიენტირებული ადამიანები საცხოვრებლად ირჩევენ ვაშინგტონსაც. შტატს, სადაც Amazon-ის, Microsoft-ის და კიდევ სხვა არაერთი წარმატებული გიგანტ კომპანიის სათაო ოფისია განთავსებული. ვაშინგტონი ხელსაყრელ პირობებს თავაზობს ადამიანებს, განსაკუთრებით სტარტაპერებს, როგორც ინფრასტრუქტურულად, ასევე ინვესტორების თვალსაზრისით, რომ განვითარდნენ. ხოლო სიეტლის მეტრო შეიძლება ითქვას, რომ ტექნოლოგიური ცენტრია, სადაც ხდება იდეების გაცვლა და მომავლის გეგმის შემუშავება. ასია თუ ისე ვაშინგტონს მილენიალების 4% ირჩევს. რეიტინგში მოხვდა ტეხასიც, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესისთვის თითქმის იდეალური ვარიანტია და მილიონერი მილენიალების 5%-ის საცხოვრებელიც სწორედ ამიტომ არის. ანალოგიური ვითარებაა მასაჩუსეტსში და ფლორიდაში. მიმზიდველი ბიზნეს გარემო, დაინტერესებული ინვესტორები და ხელსაყრელი ინფრასტრუქტურა შტატებში მილენიალთა 5%-ს იზიდავს საცხოვრებლად. რაც შეეხება ლიდერ პოზიციებს, ნიუ-იორკი და კალიფორნია ინაწილებენ, სადაც მილენიალთა თაობის წარმომადგენლების 14 და 44% ნაწილდება. მილენიალებს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ აბრეშუმის ფორუმს, რომ 60-მდე ქვეყნის 2,000 დელეგატი სტუმრობს, ეს უკვე არაერთხელ გითხარით, ფორუმი უკვე გაიხსნა, ახლა ამ წუთებში ერთ-ერთი პანელი მიმდინარეობს, სადაც როგორც ხედავთ, ვიცე-პრემიერი მაია ცქიტიშვილიც იღებს მონაწილეობას. დღის განმავლობაში რამდენიმე ღონისძიება დაგეგმილი და მიმდინარე ამბებს ცხადია, რომ BMG-ის რეპორტიორები შემოგთავაზებთ საქმის კურსის გამოშვებებში, ასევე გვექნება საინტერესო ინტერვიუები სტუმრებთან, რომლებიც ჩამოსული არიან აბრეშუმის გზის ფორუმზე, ასე რომ დაეულოდეთ ჩვენ შემდეგ გამოშვებებს, შეფასებებს, სტუმრებს, მოლოდინებს და ასე შემდეგ. მოკლედ ფორუმის დეტალებზე ვისაუბრებთ დღის განმავლობაში უფრო მეტ. მადლობა თქვენ საქმიან დილაში, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გემშვიდობებით, უკვე საქმის კურსში შეხვდებით ერთმანეთს დროებით.